გამარჯობა. დღეს ჩვენს მეცნიერთა კლუბში კვლავ ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს. ეს გახლავთ ბავშვთა მოზარდათა დასრულთა ფსიქიატრი, ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ქალბატონი მარინა გეგელაშვილი. მარინა და მე იმდენი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს, რომ ეხლა წლების თულა რო დავიწყო, ძალიან შორს წავალთ. ორი სიტყვით შენს შესახებ, რომ გვიამბო, როგორ მოხვდი, თქვა რატო დაინტერესდი საერთოდ აი ესეთი, ჩემთვის ძალიან საინტერესო დარგით, მაგრამ ბევრისთვის ძალიან ისეთი. ხო, ეს საკითხი არის სხვათა შორის, ხა მოგეხსენება, мама неврологи იყო და საკმაოდ ინტერესდებოდა ფსიქიატრიის საკითხებით და ბავშვობიდან ხა ძალიან ბევრი ლიტერატურა ჰქონდა ამასთან დაკავშირებით, ბევრი საუბრები მესმოდა ადამიანის ფსიქიკაზე, საერთოდ მსგავსი და ადამიანის ფსიქიკაზე, ქცევებზე, ანალიზი ხშირად მესმოდა ხოლმე და ბუნებრივი, არაფერი ამაში არაბუნებრივი და გასაკვირი არ არის, რომ მე ამით დაინტერესდი. სხვაშორის მეც ყოველთვის ძალიან უფიქრდებოდი ხოლმე ურთიერთობების, ინტერპერსონალური ურთიერთობების პრობლემებს. სულ ადრეული ბავშვობიდან სხვაშორის ძალიან ისეთი მიდრეკილი ვიყავი რაღაც რაღაცეების გაანალიზებისაკენ, შეფასებისკენ და ძალიან სხვაშორის გრძნობდი ადამიანების ნატურას. ოღონდ გადაჭარბები შემილი გარეშე შემილია თქვა და ზოგჯერ მაშინებდა ხოლმე. ანუ პრინციპში ეს თვისება შენი გამოგადგა უკვე სამომავლოდ, რომ თქვა და ესეთ გამომადგა, კი, გამომადგა, რომ ფიქრები გამომადგა, კი, საკმაოდ ისეთი კარგი ინტუიტიურად გრძნობდი ბავშვობაში ადამიანის ნატურას და სხვა შეს უნდა მე უნდა ვთქვა ასე, ეს ძალიან საინტერესო, მე ჩემს პრაქტიკაში შევხედი ვარ ეგეთ რაღაცა, როდესაც აი ბავშვი აღიქვა რაღაცა ისეთ, რაც მისთვის არის რთული აღსაქმელი, რთული აღსაქმელი, რთული გადასამუშავებელი უბრალოდ და საკმაოდ ისეთი ტრავმული არის მისთვის, როდესაც ის არ არის მზად ამ ინფორმაციისთვის. ტონი კარლო უცნობილესი ექიმი, თავის დროზე ჯანდაცვის მინისტრი ბატონი კარლო გეგელაშვილი, შენც და მეც ექიმების ოჯახიდან ვართ, ასე თქვა და ჩემები ქირურგიის განხრით იყვნენ და ქირურგიაში და რაღაცა ესეთ დარგებში მედიცინის უფრო მეტნაკლებად გასაგებია ხო იქ ბრმანაწლავით კიო ადამიანს და თუ ანთება უნდა ამოიჭრას. როდესაც ისეთ სათუთ საკითხს ვეხებით, როგორ თქვა ადამიანის ფსიქიკა, აი რამდენად განსხვავებულია აი ეს ორი მიდგომა, ხო? ჩვენ შენ ადამიანის ფსიქიკასთან გაქვს, ანუ სულიერთან გაქვს უფრო საქმე? Ну, как რთული ყველაფერს თავისი სირთული აქვს, გასაკვირველი აქვს, არის ერთი მომენტი, რომ ძალიან მართლა უნდა რეალურად შენი უნდა იყოს ეს პროფესია, ისევე როგორც ქირურგის, ასევე ფსიქიატრის, ასეთ ნებისმიერ სხვა პროფესია, მაგრამ ну, как ექიმობაზე ვაკეთებს განსაკუთრებულ აქცენტს, ხა, როგორც აი მე მაგალითად ვერ გავხდებოდი ქირურგი, იმიტომ რომ ну ძალიან ტრავმული იყო ჩემთვის მაგალითად აი ქირურგიულ ოპერაციებზე დასწრება, ძალიან მიჭირს აი ტკივილის ატანა და სხვისი ტკივილის ყურება და ასევე აი ხა ფსიქიატრიაში ეს უნდა შენი უნდა იყოს, ძალიან შენი უნდა იყოს, თორე სხვანაირად ამ დარგში ვერ იმუშავებ, რასაკვირველია. ისე რომ იქ შენი უნდა ბევრისგან გამიგია მაგალითად, რომ აი როგორ შეგიძლია თქვა, როგორ შეუძლია თქვა ფსიქიატრებს ეგეთი სამუშაო შესრულება და ნუ არაფერი ეჩვეულები, როგორც ქირურგისთვის არის თავისი სამუშაო, ფსიქიატრისთვის არის თავისი სამფისი სამუშაო და ამაში ნუ ყველა თავისი არჩევანი აქვს, რასაკვირველია. ხო, გვერდიდან რა თქმა უნდა ჩაუხედავი ადამიანისთვის თული აღსაქმელია. მარინა, აი შენ გაქვს პროფესია, ესე იგი ბავშვები, მოზარდები, უფროსები. საკმაოდ დიდი დიაპაზონია, ხო? აი ბავშვებში ალბათ გადიან სადღაცა 12-13 წლამდე, ხო? თუ როგორ ითვლება ეს? 13 წლამდე. ნუ აი 5 წლიდან, ესე იგი არ ბავშვობანამდე ბავშვებმა. ხო, ნუ ბანო. აი 5 წლიდან თინეიჯერობის ასაკამდე და თინეიჯერობის ასაკი ცალკე და მეორე უკვე დასრულობის ასაკი, ხო? ადრეულის დასრულობა და შემდეგ უკვე ასტუადრეულის დასრულობა. ხო, რა თქმა უნდა, ყველა დიაპაზონის ადამიანებთან მაქვს ურთიერთობა და მაგრამ ჩემი ინტერესი ძალიან ინტერესდება ხოლმე და ვცდილობ, ასე ვთქვათ, აი იმუშაო ბავშვებთან, თინეიჯერებთან განსაკუთრებით, იმიტომ რომ რეალურად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უბანი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი უბანი, იმიტომ რომ ხა დღესდღეობით აღიარებული არის, რომ ფსიქიკური აშლილობების ძირითადი ნაწილი
იწება, ასე ვთქვათ, ადრეულ ასაკში. Ну, ახლა არ ნიშნავს იმას, რომ თლიერი სრული გამოვლინება აქვს ამ მშვიდობას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადრეული ასაკიდანვე არის ხოლმე მისახედი და დღევანდელი პრევენცია არის სწორედ ამაზე დამყარებული, სხვათა შორის. ასე ვთქვათ, აი ამ დებულებაზე არის დამყარებული, რომ იცი როგორ არის, აი როგორი სიტუაცია შეიძლება იყოს, რომ აი ჯანმრთელობის ჯანდაცვის ფსიქიკური ჯანმრთელობის პრევენცია, ეს არის ახალგაზრდობის ბავშვების და ახალგაზრდობის ჯანმრთელობის პრევენცია. ან მაგალითად ფსიქიკური ჯანმრთელობის პრევენცია, იმიტომ რომ პრევენცია აი მაგალითად რაც აი ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხების პრევენცია, უნდა დაიწყოს აუცილებლად ძალიან ადრე და ბავშვების ასაკში და თუ გახსოვს რას ალბათ ეგ საკითხი ძალიან დიდხანს იგნორირებული იყო და თუ გახსოვს აი ჩვენს ბავშვობაში ახლა მე ბევრი საერთოდ ნაცნობი მეგობარი ყავდა და აი შეიძლება ითქვას რომ აი ჩვენს ბავშვობაში რა ხშირად იყო ხოლმე ეგეც ვამბობდი ეს აცვენილი ბავშვი ამასთან ამხანაგობა არ ღირდა რაღაცა ესეთი თუდი ბავშვი არის და თუდად გაზრდილი ბავშვი არის ან აი ხშირად ხმარობდნენ ამ სიტყვას აცვენილი ბავშვია სხვათა შორის თუ გახსოვთ აი მე რე აი ეს აცვენილი ბავშვები ძალიან ბევრი მინახია და შემოდრია მე რე ჩემს პრაქტიკაში და როდესაც აი ვიხსენებდით ახლა თუ როცა მასწავლებთ თქონდა საქმე ვიხსენებდით რეტროსპექტულად განვიხილავდით ბავშვების ამბებს და სწორედ არაერთხელ გვისაუბრია იმაზე თუ რამხელ მნიშვნელობა ექნებოდა აი სწორედ იმ ასაკში დახმარებაზე როგორ ჭირდებოდა თქვა მას სპეციალისტი დახმარება იმ მომენტში როგორ უჭირდა და თქვა როგორ სხვა გამოსავალი არ ქონდა და როგორ ცდილობდა რომ რაღაცნაირად დაეძლიეს თავისი პრობლემა და აი სწორედ ეს მისი ქცევები ხშირად ამის გამოვლინება იყო ხოლმე და აი ძალიან ახლა მაშინ ჩვენ დრო საერთოდ ფსიქოლოგი მიგონი არც იყო ხო ეგეთი შტატი არა სკოლაში ნამდვილად არ იყო და მე სხვა შორის ახლა ყველაზე არ გეუბნები ხო ისე მიღებული პრაქტიკას ფსიქოლოგიური ფაკულტეტით იყო ფსიქოლოგიური ფაკულტეტი კი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისე რომ აი თქვა კლინიკური ფსიქოლოგია ფსიქოთერაპია ნუ ხსენებაში დაც არ იყო რა თქმა უნდა და ფსიქიატრთან ნუ ბავშვთა ფსიქიატრთან იყო ნუ უკიდურესად მძიმე ძირითადად ნეიროგამვითარებით დარღვევებით ხვდებოდნენ ხოლმე და საერთოდ არ ითვლებოდა რომ ბავშვთა ფსიქიატრი ეგეთი ის რამე უნდა გააკეთოს, ხო, რამე თქო პროცია ევალება იმის გარდა, რომ ძალიან უკიდურესად მძიმე მდგომარეობებს მდგომარეობების შეფასება და თქო მოვლა იყო მათი ფუნქცია. გახსოვს ალბათ ეს პერიოდი ძალიან კარგად. ხო, მე კარგად მახსოვს და სხვათა შორის მე და შენ ერთი სკოლა დავამთავრეთ და აი სკოლაშიც კი მე მახსოვს ჩვენის მეზობელი სკოლა იყო, ნომერს არ დავასახელებ, ჩვენი კლასიდან მოკრიბეს, ანუ აი ესეთი აცვენილი ბავშვები, თუსა მიტნაკლებად თქვა ასოციალურები, ვინც ცუდად სწავლობდა, ახლა ალბათ ყურადღების დეფიციტის სინდრომს და რაღაცებს და არ ქმნოდნენ. აი ესე მოკრიფეს და აი ჩვენი კლასიდან და შენ ძმამ ძალიან კარგად იცის, რამდენიმე ბიჭი გადაიყვანეს იმ სკოლაში, ცოტა ქვემოთ იყო ჩვენს კლასში. ხო. ხო, ასეთი პრაქტიკაც იყო, ხო, ანუ ის სკოლა ფაქტიურად გადააქციეს თითქოს რაღაცა ძნელად ახსასდელი ბავშვების სკოლა, ხო? ხო, თქვათ ასე არ ერქვა, მაგრამ ნუ ფაქტიურად ასე მოხდა, ხო? მაგრამ მეგრე გამოდიოდა, ხო და ამ დროს ხათა შორის აი ჩემს მეგობრებთან საუბრობდი ერთხელ და აი ხა ხო არის ძალიან ცეთი ტენდენცია გავრცელებული, რომ უნდა იყოს ინკლუზია, ანუ ასე იგი ყველა ნებისმიერი თქვათ უნდაც არატიპიური განვითარების ბავშვებს უნდა სწავლობდნენ ერთ სკოლაში და ხა მე რომ ახსენდება ხა ჩვენი სკოლა თავისი იდეაში არა იდეაში თავისი ჩვენი კლასები იყო ძალიან ინკლუზიური იმიტომ რომ ყველანაირი სწავლობდა აი აბსოლუტურად ყველანაირი სწავლობდა და მე ნუ ეგ იყო საშინელება რომ მიდგომა და დამოკიდებულება იყო ეგეთ თუმცა ჩემ დროს სხვათშორის ეგეთი რამე არ მოხდა რა მე რომ დასწავლა ეგეთი რამე არ მოხდა რა რომ აი კაცები ცუდი ქცევის გამო გადაიყვანა თუმცა ემუქრებოდნენ კი სხვა სკოლაში გადაყვანით ემუქრებოდნენ. ვერ უმკლავდებოდნენ, უთ ვერ უმკლავდებოდნენ და სხვა სკოლის იმიჯი რო არ შეელახათ, რო არ ვარ შეელახულიყო, ეს მაგ მიზნით იყო გაკეთებული, ხო? თქო ჩვენი სკოლა კარგ სკოლას ითვლებოდა. ხო. მარინა, მე სანამ ამ ინტერვიუს ჩავწერდით, მე ორი დღით ადრე ჩემს მაყურებელს თხოვე, რომ რაღაც კითხვები გამოეგზავნათ, სხვადასხვა და სხვა შორის ერთ-ერთი იყო, აი რა ზე ჩვენ დაიწყა ახლა ლაპარაკი.
ადრეულ ასაკში გამოვლინება სხვადასხვა დაავადებების. ხო. მენტალური დაავადებების და სწორად ვამბობ, არ ვიცი ტერმინი რამდენად სწორია, მაგრამ. ხო, მენტალურაში. ხო და აი რამ რომელი ასაკიდან შეიძლება უკვე თქვათ რომ ბავშვს არის რაღაც სპეციალური საჭიროებები ჭირდება უკვე ძალიან ისეთი სერიოზული საკითხი არის ალბათ სავარაუდოდ ახლა მე ვიცი ასე ვთქვათ სიტუაცია საზოგადოებაში და ალბათ ისინი კითხულობდნენ მაინც უფრო ნეიროგანვითარებით დარღვევებზე ხო ნეიროგანვითარებით დარღვევებზე რომლებიც 5 წლამდე უნდა იყოს გამოვლენილი და საერთოდ ზოგადად არა აი ბავშვზე დაკვირვება ბავშვის განვითარებაზე დაკვირვება უნდა მოხდეს თუ დაბადებიდანვე და არსებობს კიდევაც ესე იგი ესეთი განვითარების ეტაპები რა ასაკში რა ფუნქციას უნდა ასრულებდეს ბავშვი რას უნდა აკეთებდეს ბავშვი და 20 მაისს თუ რაღაცა ჩამორჩენა არის ამას ახლა ბოლო დროს ექცევა სხვა თვის ყურადღება ეგ ტენდენცია არის რომ ექცეოდეს ექცევა ყურადღება და რაღაც ადრეული განვითარების პროგრამებიც არსებობს ოდნავ თუ რაღაცა ვთქვათ განვითარებაში შეფერხება აქ ამ პრობლემა რასაკვირველია ეს ყურადღება მისაქცევი არის ეს არ არის ფატალური ეს არ არის სულებით არ ნიშნავს იმას რომ ფატალური არის მაგრამ ყურადღება აუცილებლად არის მისაქცევი და ვთქვათ აი რაღაცა სპეციალური პროგრამები სპეციალური მეთოდიკები არსებობს როდესაც რითაც ვთქვათ ამ ბავშვს ეხმარებიან გამიგეთ საკმაოდ შედეგიანი არის ეს თუ მოხდება რეალურად ადრეული ჩარევა და თუ რეალურად შობელი მართლა აკვირდება ამ ბავშვის განვითარების ეტაპებს და თუ შობელს არ გქოთ კომუნიკაცია პედიატრთან და არის ეგეთი მომენტები ზოგს SMS-ით მოსდის რომ თქვენმა ბავშვმა ახლა უნდა აკეთოს ეს თქვენმა ბავშვმა მოთხაკეთოს ის სხვადასხვა ასაკობრივ პერიოდში ეგ ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან კარგი არის და ახლა რაც შეეხება ნეიროგანვითარებით დარღვევებს და როდესაც გამოვლენილი თუ არის რაიმე ეს ნიშნები სრულებით არ ნიშნავს სრულებით არ ნიშნავს იმას რომ იმას დასრულებაში აუცილებლად რაღაცა პრობლემა ექნება გამიგეთ ეს სრულებით არ ნიშნავს ამას მაგრამ თავადი არის რომ უბრალოდ განვითარება ამ პრობლემაში დავეხმარო და ახლა რაც შეეხება თქვათ უფრო სერიოზული ნეიროგანვითარებით დარღვევებს არა ამიტომ რაც უფრო ადრე არის დიაგნოსტირებული იგივე მაგალითად აუტიზმზე არის ახლა ძალიან ძირითადი აქცენტი და პრობლემები თქვათ 18 თვის ასაკში შეიძლება უკვე ამის დიაგნოსტირება გამიგე ასე მაგრამ მანამდე არის ხოლმე რაღაცა ისეთი გარკვეული ნიშნები რომელსაც პრობლემა უნდა მიაქციოს ხოლმე ყურადღება პრობლემა თქვათ სპეციალისტთან ერთად ახლა გეუბნები განვითარების ეტაპები რამდენად არის დაყოვნებული ან რამდენად ესე იგი ესადაგება ბავშვის განვითარება მიღებულ განვითარების ეტაპებში ძალიან მნიშვნელოვანი არის და რაც უფრო ადრე არის ეს გამოვლენილი მით უფრო უკეთესი არის რასაკვირველია მაგრამ ამ ფონზე ჩვენ თითქოს პატრულს ბოლოს აქცევენ ამას ყურადღებას მაგრამ აი ამ ფონზე მთელი ყურადღება გადავიდა სწორედ ამ ნეიროგამვითარებით დარღვევებზე და არაფერი ყურადღება აღარ ექცევა ემოციურ და ქცევით დარღვევებს. ისე უფრო სწორედ ქცევით დარღვევებს ექცევა ყურადღება იმდენად რამდენადაც წუხდებიანი. აი ბავშვის ხო რასაკვირველია ხა როცა ძალიან ეს ცნობილია როდესაც შობელი მოდის ხოლმე სპეციალისტთან ფსიქიატრთან ან კლინიკურ ფსიქოლოგთან ყოველთვის ესე იგი იმაშება დეკლარირება ხდება რომ მის დეკლარირება ხდება და პრობლემა საჩივარი არის მის ქცევაზე საწუხარი არის მის ქცევაზე და არა თქვა ეს იგი ემოციური ფონი ხშირად უკან რჩება ხოლმე ანუ ეს ჰიპერაქტიულობა და აი ამაზე უნდა ხო ჰიპერაქტიული ბავშვი ხო საერთოდ ესე იგი ესეთი ეს არის ასე ვთქვათ ყოველდღიურ ფოკუსში არის განსაკუთრებით როცა ერთგვარად სკოლაში როცა მივა და იქ უკვე სერიოზული პრობლემები იქნება კომუნიკაციაში და ურთიერთობებში და საერთოდ წესრიგს არ ღობს და დისციპლინას არ ღობს ახლა ჰიპერაქტიული ბავშვი ცნობილია რომ ისი ვთქვათ როცა არ არის კარგად სათანადოდ ყურადღება მიქცეული მისი განვითარებას და განვითარება მიდის უ გაუთავებელი კონფლიქტების სიტუაციაში კონფლიქტურ სიტუაციაში და მე რასაკვირველია ეს ძალიან ესე იგი დახს აჩენს რომ გაუთავებელი ესეთი აი დაძაბული სიტუაცია გარესამყაროს სულ მუდმივი გაურკვევლობა რასაკვირველია დახს აჩენს მის ვთქვათ ემოციურ განვითარებასაც და რა თქმა უნდა მას აი ბევრი შემდეგ ბევრი ფსიქოლოგიური პრობლემები უქმნება ხოლმე ამ ფონზე ესე რომ ეგ არ არის ესეთი მარტივი საკითხი და ძალიან დიდი ყურადღება არის ხოლმე საჭირო ბავშვი ყურადღება მიაქციეს რა თქმა უნდა და რაც უფრო ადრე მით უფრო უკეთესი არის რასაკვირველია სერიოზული ანუ ნეიროგანვითარებითი დაავადებები ხო აი რა რას მოიცავს
თუ როგორ ქვია დარღვევები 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 აი რა ჯგუფებია ეს რა ახლა ყველაზე ნუ ახლა სხვადასხვა მიზეზით შეიძლება იყოს გამპირობებული და მაგალითად აი აუტიზმი არის აუტიზმი შედის ახლა ნეიროგანვითარების დარღვევებში არა ავადმყოფობაში არა არსებობაში არა ნეიროგანვითარების დარღვევებში ანუ ატიპიური განვითარება მიდის ბავშვის ატიპიური განვითარება მიდის ბავშვის ნუ ახლა ეს რომ რაცა ადრე ხარიცობდნენ ამის შესახებ, ფოთებს არიცობდნენ ამის შესახებ, აუტიზმის შესახებ, არ იყო ცოდნა დაგროვილი. აუტიზმის შესახებ საერთოდ ცოდნის დაგროვება მოხდა 80-იანი წლებიდან უფრო მეტად. თუმცა საუკუნის დასაწყისიდან იყო რა თქმა უნდა კანერიც კანერიც ასპერგერიც გასაკვირველი მათმა აღწერეს და წარმოშობა და დინამიკაც, მაგრამ აი ხოლმე ცოდნის დაგროვება მოხდა უკვე 80-იანი წლებიდან ძალიან ინტენსიურად წავიდა ამაზე კვლევები და ის მე დაგრომდა და დაგრომდა ცოდნა და თუ გახსოვს ეს საკულტო ფილმი Rain Man. დე, ну, რა თქმა უნდა. გახსოვს ბარილე. ეს საოცარი. ო, საოცარი, სულიად შედევრალური ფილმია, სტუდენტებს უჩვენებ ხოლმე ხშირად მაგას. განვიხილავთ იქ ერთი მომენტი არის, როდესაც აი Rain Man-ს მიიყვანს ფსიქიატრი ამერიკაში, ისინი უგდებიან, თუ ძალიან ცოტა რამ ვიცით. მდგომარეობის შესახებ თუ გახსოვს ეგეთი მომენტი არის ძალიან ცოტა რამე ვიცი და ძალიან ცოტა რამის თქმა შემიძლია ესეთი მომენტი არის ისე რომ მაგრამ ესეც უნდა ვთქვა რომ ხა აუტიზმზე ძალიან დიდი ყურადღება არის აუტიზმზე და აუტიზმის სპექტრის აღსრულებებზე ძალიან დიდი ყურადღება არის გამახვილებული და აქედან გამომდინარე ნუ რაღაც სერვისები არის მატულობს და მატულობს ბევრი სერვისები თუმცა მაინც არ არის საკმარისი მაგრამ მე მაინც ვიტყოდი რომ აუტიზმის მიმართაც ძალიან ცალმხრივი მიდგომა არის ცალმხრივი მიდგომა არის ხოლმე იმიტომ რომ მან ბევრი აი ძალიან მრავალმხრივი მიდგომა არის საჭირო, იმიტომ რომ ასეთური პრობლემა არის მანდ და აი ბევრი მიდგომა არის საჭირო და არ შეიძლება ყველაფერი რას ვთქვა და აი ამ ბავშვის გამოვლინება აქვს ყველაფერი რომ დაფეთ ყველაფერი ბრალდება ხოლმე ხშირად აუტიზმისგან. კიდე ხშირად არის. ძალიან ხშირად არის ეგრე და მე თვითონ აი თავისებურების აი ბუნების გარკვევა არის ხოლმე საჭირო რა რატო ხდება და არა ვთქვათ ისეთი აღწერა უბრალოდ აი შვალი აღწერა და ყოველ აღწერაზე დამყარებული ვთქვათ ინტერვენციები. Ну, ახლა ბოლო დროს არიან ხა ბევრი კარგი სპეციალისტი გაიზარდა ამას უბაში თანდათან ექცევითი სპეციალისტები ძალიან კარგი არის და უდაოდ წინსვლა არის მაგ საკითხზე. და ბევრი ყურადღება ექცევა ამ საკითხს და ეს ძალიან კარგია და იმედი მაქვს რომ ცოტა უფრო უკეთესად წავა ამ საკითხის მიხედვა და განვითარება რა თქმა უნდა. ხო, ანუ ეს პრინციპში ალბათ ესეთი მცდარი შეხედულებაა რომ ბოლო დროს მოიმატა ასეთი სპექტრის ადამიანების რაოდენობა. უბრალოდ ჩვენ არ ვიცნობდით და არ ვიცოდით ეს საკითხი, ხო? როკი ახლა ძალიან ესეთი სტორი შეკითხვა არის და სტორი საკითხის სტორი კითხვის დასმა არის მაგრამ ესეც დადგენილი ეგ ვარაუდიც იყო გამოთქმული მაგრამ ეგეც დადგენილია რომ უბრალოდ აი უკეთესი დიაგნოსტიკის შედეგად არისო ესე იგი უფრო მეტი გამოვლენა სინამდვილეში უკეთესი დიაგნოსტიკის ხარჯზე უკეთესი დიაგნოსტიკის ხარჯზე ნუ შეიძლება იყოს აი 15% მეტი არა სინამდვილეში რეალურად ეს მართლა ძალიან მომატებულია და მსელ მსოფლიოში იმატებს ყოველწლიურად და არავინ არ იცის ამის მიზეზი თუ რატო იმატებს ნამდვილად ეგრე არის რამე კორელაცია თუ არსებობს თქვა მაღალგანვითარებულ ნუ ეკონომიკურად მაღალგანვითარებულ ქვეყნებში რაღაცებს კი ლაპარაკობენ და ცდილობენ, მაგრამ ესე რომ აი გარკვეული ისეთი კორელაცია, რომ თქვა და რაღაცა იმ მიზეზებთან დაკავშირებით, აი აღმოჩნდა ის გამომწვევი მიზეზი, მაგალითად, ჯერ არავინ არ იცის რა არის. არავინ არ იცის რა არის. ნუ რაღაც გენეტიკასთან ალბათ რაღაც გენეტიკური გენეტიკური ფაქტორი არის, რა საქმე, გენეტიკური ფაქტორი კი არის, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი. ხოლმე თვითონ აი მიზეზი რაც არის ამის გამოწვევის, ეგ არავინ არ იცის რა არის ჯერჯერობით და არც აი ძირითადი სიმპტომების სამკურნალო პრეპარატიც არ არსებობს ჯერჯერობით, არ არის არაფერი. ესე რომ ძალიან ინტენსიური კვლევები მიდის ხოთ შულეს, აი წლები არის უკვე
ამერიკის შეერთებულ შტატებში 5 ცენტრი არის, რომლებიც ძალიან ინტენსიურად იკვლევენ ამ აუდიო, შეიძლება 5 არ არის ახალგო მოემატა, მაგრამ ძალიან ინტენსიურად იკვლევენ და ინტენსიურად მიდის აუტიზმის შესწავლა ყოველ მხრივ, რასაკვირველია. ალბათ მოლეკულურ დონეზეც უკვე ყველაფერი ძალიან ყველანაირად მიდის, უკვე ფერმენტების ლავრეების გათვალისწინებით, ხო? ისე რომ იმედია რომ რაღაცა ახალი ინფორმაცია იქნება. ხო, ახლა ალბათ ყველაზე ძველად დიაგნოსტირებულ დაავადებაზე, შიზოფრენიაზე მინდა ვისაუბრო. უბრალოდ მე რაც ვიცი ჩემი ისეთ მწირი ცოდნით, ეს არის მთელი სპექტრი არა დაავადებების, რომელიც უბრალოდ მოქცეული არის თუ აღარ არის მოქცეული ამ ერთი სიტყვის ქვეშ. ეს ხო რაღაც ძალიან მრავალფეროვანი. არა, ხა შიზოფრენია ასევე ძალიან რთული და საინტერესო ფენომენია არის, ძალიან რთული და საინტერესო ფენომენი არის, სხვადასხვა ფორმები არსებობს, სხვადასხვა მიმდინარეობა არსებობს და უნდა გითხრა, რომ არც ამის ეტიოლოგია არის ის არავით, რასაკვირველია, ეგეც ძალიან ისეთი დუმალი რამ არის და ძალიან საინტერესო და ესეც უნდა ვთქვა, რომ ახლა შიზოფრენია ისეთი რაღაცა თავისი სპეციფიკური პათოლოგიური სიმპტომები აქვს, რაც თქმა უნდა გამოვლინებები, მაგრამ ძალიან დიდი ცვლილებები შევიდა იმის მერე, რაც აი ფარმაკოთერაპია წავიდა, ფარმაკოლოგიურობა ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, შედეგები მოიტანა. სწორად როცა არის ნამკურნალები, ეს ძალიან ისეთი კარგი შედეგები შეიძლება, კარგი და ეფექტური შედეგები შეიძლება დავინახოთ, მაგრამ აქ თავარი პრობლემა არის ხოლმე ის, რომ ვიცი როგორი რაღაცა არის, აი შემდეგ მაგრამ უნდა გააგრძელოს მკურნალობა და სჭირდება მეთვალყურეობა სულ. ანუ რაღაცა პერიოდულობი წამალი უნდა სვას და ამას სჭირდება ძალიან დიდი ყურადღების მიქცევა, როდესაც ადამიანი კარგად არის, რასაც ქვია მართლა კარგად არის ნამკურნალები, უდიდესი როლი, კოლოსალური როლი ენიჭება რეაბილიტაციას, რა თქმა უნდა. რეაბილიტაცია ძალიან მნიშვნელოვანი არის, რეაბილიტაცია, სოციალიზაცია, მაქსიმალური სოციალიზაცია გარემოში, ამას ენიჭება ძალიან დიდი როლი და თუ ეს იგი ეს ყველაფერი კარგად არის შესრულებული, არა, ეს ადამიანები, ნუ დაკრებო თუ ადაპტირებულები არის, არ არის ეს ის მდგომარეობა, როგორიც ადრე იყო, რასაკვირველია, თუნდაც აი იმ პერიოდში, როდესაც მე დავიწყე ექიმობა, ხო, სულ სხვა შეცვლილი არის ძალიან სიტუაცია, იმიტომ რომ ბევრი შესაძლებლობები გაჩნდა, თუმცა შესაძლებლობები, რა თქმა უნდა, ხელმისაწვდომი უნდა იყოს და სამწუხაროდ ყოველთვის არ არის ხელმისაწვდომი, განსაკუთრებით აი რეაბილიტაციას და სოციალიზაციას რაც შეეხება. ეს ნებისმიერ კონსტრუქციაზე შეგვიძლია თქვა. მარინა, აი რამდენიმე იყო სხვათაშორის, ერთი და ორი კი არა, სამი თუ ოთხი, ხუთი კითხვა იყო ასეთი, სწორედ რომ მაქვს რაღაც ესეთი შფოთვითი აშლილობები, ამაზე ცალკე ვისაუბრეთ, მაგრამ არ მინდა მედიკამენტების მიღება. ანუ ხო, აი ეს რა მიდგომაა ზოგადად? ეხლა როდესაც თავი ტკივა იღებ რაღაც წამალს, ხო, კუჭი აქტივდება, რაღაც წამალს იღებს. არის ეს იგი ეგეთი შეხედულება ჩვენთან, სადაც ძალიან მაღალი არის სტიგმა არსებობების მიმართ, სტიგმა მოგეხსენება არის ძალიან მაღალი. ნებისმიერ ფსიქოლოგიურ არსებობების მიმართ სტიგმა მაინც მაღალი რჩება, მიუხედავად იმისა, რომ ნუ შედარებით დაიძლია და ეხლა აი ადრე მაგალითად თუნდაც 10 წლის წინ თქვა ვინმეს მე თქვა შენ თქვა ფსიქოთერაპიაზე უნდა წახვიდე, ფსიქოლოგთან უნდა წახვიდე, შეიძლება შეურაცხყოფად მიიღო, ეხლა არის პირიქით მეორე უკიდურესობა ტოტალური ფსიქოთერაპიზაცია. ეს კარგია, ეხლა კარგია რომ ხალხი, ხო, კარგია რომ ხალხი დადის ფსიქოთერაპიაზე, ნამდვილად ესეთი ის არის, მისასალმებელი არის რომ ეგეთი ლება მოხდა, მაგრამ აი ეს სტიგმა ამასთან დაკავშირებით, აი წამლის მიღებასთან დაკავშირებით, არა, ეს სტიგმა ძალიან რჩება ისევ და უნდა გითხრათ, რომ ეს ძალიან დიდი უმეცრება. ნამდვილად ამას სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ არის ისევ ეს გადმონაშთი არის რისიცი, ასე ადრე რო იყო, რომ ძირითადად ფსიქიატრიში აზომბებენ, ხო? აზომბებენ, ეგეთი ის რო არის, რომ აზომბებენ და იმას წამალს თუ დაალევტვი. ამინაზინი იყო ასეთი და ეს მახსოვს. ამინაზინი იყო პირველი ნეიროლეპტიდი. ხო, პირველი. დიდი უდიდესი გარღვევა იყო, ხა ეს საერთოდ ფიგოფარმაკოლოგიაში უდიდესი გარღვევა იყო და ძალიან ის იყო, მაგრამ ნუ ხა ბოროტას რო გამოიყენებ, ხა არასოდეს გამოიყენებ და ადამიანს გასათიშოთ რო გამოიყენებ, მასე საგულე გლიკოზიდები რაც შეიძლება. მეური დაალევინე და რაც მოხდება.
ყოველ შემთხვევაში ყველაფერს აქვს თავისი დანიშნულება და თავისი დოზირება და თავისი ადმინისტრირება და ახლა რაც შეეხება ამ წამლებთან დაკავშირებულ სტიგმას, წამლებთან დაკავშირებულ სტიგმას, ჯერ ის მოდის იქიდან, რომ ამ წამალს შევეჩვევი, დამოკიდებული გავხდები და ამ დროს ძალიან პარადოქსული არის ის, რომ ეს ადამიანები, ვინც ამას ლაპარაკობენ, რომ წამალს შევეჩვევი და დამოკიდებული გავხდები, მაგალითად იგივე ვთქვათ, ნუ ისეთ პრეპარატებზე, რომლებიც აი вот ეგუთნის რომ დაენიშნოს და რომლებიც ინამდვილეში არავითარ დამოკიდებულებას არიწვევენ და არავითარ მიჩვევას და დამოკიდებულებას არიწვევენ ძალიან ხშირად არიან შემჯდარები ისეთ პრეპარატები რომლებიც ზუსტადაც რომ იწვევს დამოკიდებულებას ტრანკვილიზატორებს ბენზოდიაზეპინებზე ასე ვთქვათ ბენზოდიაზეპინების ძალიან აქტიურად მომხმარებელი ხალხი ხშირად ამბობს ამას რომ აი მე წამალს არიწავლებს ხოლმე გეუბნება ბენზოდიაზეპინი წამალი არ არის და აი ესეთი პარადოქსული სიტუაცია გვაქვს და ზოგადად არის ძალიან ან ხო აი ძალიან ცუდი სიტუაცია არის ამ მხრივ, იმიტომ რომ ეურჩებიან ამას და სადღაც ეს ცოტა გარემოდანაც წახალისებული არის ხოლმე არასტორი ინფორმაციით, არასტორი თქვათ რაღაც ესეთი პროპაგანდით, რომ არ არის საჭირო წამალი და სინამდვილეში ხა აქ როცა საჭირო არის, მაშინ უნდა დაინიშნოს, როცა არ არის საჭირო, არ უნდა დაინიშნოს. ასაკვირველია და ეხლა ეს უკვე ყველაფერი დამოკიდებული არის კლინიციის კომპეტენციაზე, ასაკვირველია, რამდენად კომპეტენტურად გინიშნავენ ამა თუ იმ მედიკამენტს, რა თქმა უნდა, და ამ თვალსაზრისით განსაკუთრებით მოზარდებში არის ძალიან დიდი პრობლემა, ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ზოგჯერ აი მშობლებს გონიათ, რომ თუ თქვა წამას არ მისცემენ, ამით ბავშვს გადაარჩენენ, ამ დროს ნუ არის ახალგაზრდა მსოფლიო პრაქტიკაში გაიდლაინებში, როგორც არის ახლა თუ მაინც გაიდლაინები და მსოფლიოში ცივილიზებულ მსოფლიოში არსებული პრაქტიკით ვანელობთ, რომ არის ხოლმე და აი რაც არ უნდა უმტკიცო, რომ ეს გაიდლაინში არის, ესე არის, ესე არის, ძალიან ბევრს მაგალითად აი არ ჯერა და არ უნდა და ეშინიათ, იმდენად გამჟდარი არის ეს შიში, თქვათ იგივე მაგალითად SSRI-ებთან მიმართებაში თუნდაც, ხო? მიჩვევას და დამოკიდებულებას იწვევენ და მე ვეღარ გახდები, ვეღარ იქნები ამის გარეშე, ხო? და ნუ ამასობაში შეიძლება ძალიან სერიოზული ამბები გამორჩეთ და სერიოზული პრობლემებმა, სერიოზულმა პრობლემებმა იჩინოს თავი, რა თქმა უნდა. რა მედიკამენტების ამ ტიპის მედიკამენტების სიკეთეზე ჩემ ძალიან რამდენიმე ახლობელი ადამიანის კან ვიცი როგორ უბრალოდ გადარჩნენ ისინი. არა, რა თქმა უნდა. და დაუბრუნდათ ცხოვრების ხალისი არიან. არა, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ამდენ კაცო ნებისმიერი აქ ლაპარაკი არის კურნალობის სქემაზე, კურნალობის კონცეფციაზე, რა იქნება, როგორ იქნება. ახლა ეს უპრაგუნოდ არ შეიძლება, რა თქმა უნდა, წამლების მა, მაგრამ ხო, ახლა უპრაგუნოდ არც პარაცეტამოლის დალევა შეიძლება და არც იმ უპრაგუნოდ რომელი წამლის მა შეიძლება და რომელი წამლის დალევა, მაგრამ ზოგადად ეს სტიგმა არის ძალიან ხელისშემშლელი მუშაობაში, სპეციალურზე ძალიან ხელისშემშლელი მუშაობაში და ძალიან ძალიან მავნე. და როგორც ჩანს ძალიან გამჯდარი, იმიტომ რომ ხო გეუბნები, ყველა სტადია ხო, ბერე ხო იყო, აი ესეთ ბოლოვდებოდა, ანუ აი თუნდაც რომ წავიკითხო ახლა. აი შეიძლება რომ დეპრესია და ქრონიკული უბედურების შეგრძნება ორგანიკურნოს მხოლოდ ფსიქოთერაპიით და საჭირო გახდეს მედიკამენტების ჩართვა. ძალიან ხშირად ორგანიკურნება ხოლმე და არ ყოფნის ხოლმე მარტო ფსიქოთერაპია, მაგრამ მე მაგალითად ეგეთი მომენტებიც მინახია, სხვა ის გაოგნებულები დავჭით ერთხელ და ეს ხო საფრანგეთში ვიყავით და ძალიან კარგად შეგხვდნენ იქ ჩვენი კოლეგები. იქ მოგახსენებათ უფრო ფსიქოანალიტიკური მდინარეობა არის და ერთი ძალიან ისეთი ის არის ცნობილი პროფესორი არის რენე რუსილიონი, ძალიან ისეთი სასიამოვნო კარგი პიროვნება, საერთოდ ძალიან კარგი ხალხი იყო, ძალიან გახსნილი, ძალიან გახსნილი, ძალიან ისეთი აი ყველაფერს მიმღები და ისეთი აი აზრის გასვლა გამოსვლა ძალიან კარგად გამოგვივიდა ჩვენ მათთან, ყველაფერი დაინტერესდნენ და ერთხელ მოგვიწვია რენე რუსილიონმა სხვათაშორის იმაზე თავის PhD სემინარზე. ერთი ძალიან ყურადღება მიიპყრო ერთმა საინტერესო შემთხვევამაც, რომელსაც აი აქ არაერთხელ შევხვედრი ვართ. ერთი ოღონდ ყვებოდა, რომელიც წლების მანძილზე მასთან დადიოდა ერთი ქალბატონი, რომელიც იტანჯებოდა სპოთვითი აშლილობებით და ვერაფერს ვერ უხერხებდა, ვერაფერს ვერ უხერხებდა და მოკლედ ძალიან ასე იგი რთული, როგორც რთული მდგომარეობა ესე განიხილა და მე მკითხე თქვა, წამალს სვამს თუ არ აღებულობს თუ არა,
არაო, არაო და ხა ეს ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი რამე არის. რატომ უნდა იტანჯო, რატომ უნდა დააქვეითო შენი ცხოვრების ხარისხი, რატომ უნდა და ამდენი დრო, ამდენი ფული, ამდენი ფინანსური რესურსები. რატომ უნდა დახარჯო, როცა არსებობს თქო უფრო მარტივი გამოსავალი, არამე არ მომბობ რო ეს იგი საკუთარ სიღრმეებში გარკვევა კერვეტი ნახტები საკურველია. არა, იმიტომ რომ წამალი მედიკამენტი და ფსიქოთერაპია არის, ეს ესეთი აუცილებელი მომენტები, მაგრამ ხო გეუბნები, აი ესეთი უდიდურესობები არის აბსოლუტურად გაუგებარი და საკმაოდ მე თვითონ ძალიან დამაზიანებელი, განსაკუთრებით როცა ახალგაზრდასთან მოსას ეხება საქმე, რომელსაც вот упро რაც უფრო მალე აღმოჩნდება დახმარაც მალე აღმოჩნდება დახმარება მე თუკეთესი ადამიანი და საერთოდ სოციალური ორგანიზმები ეს ქიმიური და ფიზიკური ქარხნები ვართ ფაქტიურად უფრო ქიმიური მე ხა ჩვენი ტვინი კლიანად ქიმიაზეა ხო დამოკიდებული და ქიმია და წყალწლის შემცველობა ბევრი და თუ ახლა ცოტა რაღაცა არ გამოვიჩენთ მაშინ ვერტიკალური ყლაპო ვიქნებითო ხო ეგეთი თქმაა და აი ეს ნეირომედიატორების და ნეიროტრანსმიტერები თქვა დოფამინის, სეროტონინის, აცეტილქოლინის ეს ამათი მოწესრიგება ხდება ხო პრინციპში იმ პრეპარატებში მედიკამენტოზურს რასაკვირველია რასაკვირველი ამათი მოწესრიგება ხდება ხო ვერ ხდება ხოლმე ყოველთვის მათი მოწესრიგება მარტო ფსიქოთერაპიით მაგა შეასახია ამაზე ну авигем ძალიან ბევრს ჩვენ თავზე ხო და მე ხდება ხოლმე ამათ მოწესრიგება აუცილებელია ხო იმიტომ რომ ძალიან დამოკიდებულები ვართ ნეირომედიატორებზე. მარინა, ახლა საკმაოდ ბევრი ესეთ ფსიქოტროპული ნივთიერება არის შემოსული. ყველაზე ესეთი პოპულარული და ბევრ ქვეყანაში დეკრიმინალიზებული, როგორც გახლავთ მარიხუანა მაგალითად, ნუ არის იქ DMT, სხვადასხვა ეგრეთ წოდებული საკლუბო ნარკოტიკები, რომლებსაც ადამიანი მოიხმარს ხოლმე ძალიან ბევრი ადამიანი მაგალითად მარტო პარასკევს საღამოს ან შაბათს საღამოს. ხო, არ არის ეს თქვათ ადიქცია ისეთი, რომ ისე დამოკიდებულება. Ну, ბევრზე ვამბობ, ხა არის რა თქმა უნდა დამოკიდებული ადამიანები, რომლებიც ამას ყოველდღე იღებენ და მათგარე შეჭრები. აი რა აქ არის რამდენიმე შეკითხვა, უფრო ახალგაზრდების ვამენ რა თქმა უნდა ამ შეკითხვებს. რამდენად საშიში არის თქვათ აი ამ ნიუტერებების გამოყენება თუნდაც თქვათ რეკრეაციული მიზნებით თქვათ მარტო პარასკევს აღამოს ან თქვათ შაბათს საერთოდ და ნებისმიერი ნარკოლოგი გეტყვით მაგას რომ ეს არ არის სასარგებლო თავის რისკის და არ არის მაიდამაიც კარგი და მაგრამ თუმცა ისიც უნდა ისიც პრობლემაც არის კიდე რა იცი ასე რომ ჯერთი ხშირად თქვენთან ყოველ შემთხვევაში როგორც ახლა ნარკოლოგებისგან ვიცი ახლა მეცალკე სპეციალურად ნარკოლოგიური პრობლემების კონე ახალგაზრდები არ მიყავს, თუმცა ჩემთან მოსულ ახალგაზრდებს ბევრს აქვს ასაკურველი ეს პრობლემა და პარალელურად რა თქმა უნდა მიწევს გარკვეული გამკლავება ამასთან და საკმე იმაშია რომ ერთი აი ყოველთვის გვაფრთხილებენ აქ ვინც აი ზუსტად აი საკმეში არის გასული ამ საკმეში არის გასული ძალიან ხშირად ხდება ისე რომ ეს ახალი ფსიქოაქტიური საშუალებებს აქვთ როგორი მომენტი ესე იგი ერთი ხშირად იყიდება ისეთი რომ აი არიციან არავინ რა არის ანუ ესე იგი იყიდება რაღაც ერთი სახელწოდები და შეიძლება იყოს შერეული რაღაცა სხვა. Ну, ეს მაგალითად მე ვიცი, ну, адиктологების რა თქმა უნდა. ამდენად ამის ანტიდოტიც არ არის ხოლმე ცნობილი. ჯერი ისედაც ახლა ინტერნეტიდან გამოწერა რო ხდება, ზოგჯერ ესეთი გაუგებარი პრეპარატი არის, რომ არავინ არ იცის მისი ანტიდოტი. შემდეგ გარდა ამისა არის ხოლმე ხშირად მოხმარებაში ისეთი პრეპარატები, რომლებიც აი არალეგალურად როგორ ახლა ინტერნეტით იწერს ყველა, მაგრამ შემოდიან აი ძირთა აზიის ქვეყნებში მზადდება ესეთი არალეგალური ახლებში და არის ხშირად ეს ისეთი პრეპარატები, რომლებიც თავის დროზე ესე იგი რაღაცა გამოცდაში იყო და მე ვთქვათ აღარ გაგძელდა მათი გამოცდა და ნუ რაღაცა სხვადასხვა მიზეზების გამო შეიძლება ეს ხშირად ხდება ისე რომ ვთქვათ რისკები და უარყოფითი მოვლენები აჭარბებს ბენეფიტებს და ხშირად არის ეგეთი პრეპარატებიც. ანუ აქ არის ისეთი ბევრი ისეთი საშუალება შემოსული საქართველოს ბევრი ისეთი საშუალება არის ხოლმე შემოსული შემოდის ხოლმე რომლებიც აი ძალიან დიდი ზიანი და მამნებლობა შეიძლება
მოუტანონ ძალიან დიდი ზიანი და მავნებლობა შეიძლება მოუტანონ ადამიანს. ისე რა ხა ეს ძალიან საშიში არის, ძალიან საშიში პროცესი. ნუ ეს არის კიდე შემთხვევები, რომ როცა ლეტალურად მთავრდება, იმიტომ რომ ეს რაღაცა სად დამზადებული და რა ასე რა გამინარებები. არავინ არის და რამდენი შემთხვევა იყო უკვე ეგეთი ლეტალური, ესე არაფრის გულისთვის, თქვათ და ადრეული თინეიჯერებისას, ასე ბევრად აი სასტიკად დამაზიანებელი არის სწორედ მარიხუანას მოწევა. თქვათ ну видите, а შემდეგშიდაც არ არის ახლა კარგი დასაკვირველი და თავის ზეგავლენას ახდენს, მაგრამ აი ადრეულ ასაკში ძალიან ცუდ ცუდ და შორს მიმოვალ შედეგებს იძლევა, ისე რომ აი ზუსტად ეს ზუსტად ეს ნეიროფიზიოლოგიური და მოლეკულური დონეზე გამოკვლევებმა დასტურეს. რა იწვევს მაგალითად აუტიზმს, რით დავიზღიოთ თავი, რომ პატარას არ დაემართოს ნუ აქ ალბათ დაზღვევა. ვიცი რა იწვევს აუტიზმს, როგორც გითხარი მას. რეალური მიზეზი არავინ არ იცის, არსებობს რაღაც გარკვეული რისკ ფაქტორები და ერთ-ერთი რისკ ფაქტორი არის, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რაც შეუძლია თვითონ მშობელმა გააკეთოს, მე მაგას გეუბნები, რომ ძალიან ციგი მაქსიმალურად უნდა თავს მიხედოს ოსულობის დროს და მშობიარობის დროს. ჯერ პირველ რიგში ამითი უნდა დავიწყოს. ხო, ძალიან თავს უნდა მიხედოს ორსულობის და მშობიარობის დროს. ნუ ხა, კარგი ორსულობა იყოს, ან კარგი ორსულობა უნდა იყოს, ან ძალიან ისეთი კარგი, კარგად მართული უნდა იყოს ორსულობა სასურველი, რომ მშობიარობის დროს ტრავმა არ იყოს, ღმერთ რასაკვირველია, არ ვამბობ რთული ორსულობის და ტრავმის შედეგად ვითარდება აუტიზმი არ ამას და დამიფაროს, მაგრამ უბრალოდ აქ ლაპარაკი არის რისკ ფაქტორების შემცირებაზე, ხო, რისკ ფაქტორების შემცირებაზე. შემდეგ ადრეულის დაგანვითარება, ბავშვის ადრეულის დაგანვითარება ძალიან ყურადღებით უნდა იყოს, ძალიან მოსაფრთხილებელი არის, ძალიან ესეთი აი ყველა ასაკობრივ ეტაპებს უნდა დააკვირდნენ კარგად. 28-ი გადახრა თუ არის, თქო, სპეციალისტთან კონსულტაცია არის საჭირო და ესე იგი, რაც უფრო ადრე იქნება ჩარევა გაკეთებული, მით უფრო უკეთესია. ეხლა რასაკვირველია, ხა ეს აუტიზმის პრევენცია არ არის, რასაც ქვია, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში უკეთეს განვითარებას და განვითარებას ნამდვილად ხელშეუწყობ და რისკ ფაქტორს ნამდვილად შეამცირებს, ხო? აი ესეთი მომენტი არის და სხვა შეიძლება ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრა, რომ მარტო აუტიზმზე არ არის საქმე, ზოგადად აი როდესაც ფსიქიკური ჯანმრთელობის დაცვის თვალსაზრისით ძალიან დიდი მნიშვნელობა არის ქალი რა მდგომარეობაში არის, თქვა ორსულობის დროს და მშობიარობამდე როგორ მიიტანს თავს და ამისთვის მარტო ორსულობა და მარტო ორსულობის ხანა არ არის, ზოგადად საჭირო არის რომ ქალმა თავის ჯანმრთელობას მიხედოს, თავის თუნდაც სომატურ და ფსიქიკურ ჯანმრთელობას მიხედოს და აი რაღაცნაირად მაქსიმალურად შვიდი და უსაფრთხო იყოს მისთვის ეს პერიოდი. ოკეი, ეს ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაქსიმალურად თავის შეკავება ამდენ ნივთიერებებისაგან, მედიკამენტებისაგან, შემდეგ მოწევისაგან, ეს ხო საშინელება არის. ხა სულ პროპაგანდისტულად ამბობენ მოწევა, მოწევა და ყურადღებასაც არავინ არ აქცევს ამ მოწევის მომნელებაზე ლაპარაკობენ, მაგრამ რეალურად მართლა ეგრეა. განსაკუთრებით პირველ ტრიმესტრში, რა თქმა უნდა, თავის ტვინის განვითარებაზე მოქმედებს ძალიან ეს ციგარეტის ბოლი და ბოლი კი არა, ნუ რაც არის. ხო, რაც არის შიგნით. რაც არის შიგნით, ეს მოწევა ძალიან. როგორც გერმანულ ინგენს აწერია 170 ნივთიერება შედის, რომელიც ცალსახე ყველა კლავთ. რა იწვევს ობსესურ კომპულსურ აშლილობას, მაგალითად გაზის დენის ხედავ რომ გამორთე, მაგრამ მაინც ჩართული როგორი. ნუ რაც არის, მოკლედ ეს ობსესურ კომპულსურ. ობსესურ კომპულსური აშლილობა. ძალიან საინტერესო აშლილობა არის ყოველთვის, ყველა კითხულობს რაშია საქმე და რა იწვევს. ახლა ერთი გამომწვევი მიზეზი როგორც გითხარი ამის სხვადასხვა სახის აშლილობებს არ აქვს, რა თქმა უნდა. ყოველთვის არის, ახლა დღესდღეობით არის აქტუალური ბიოფსიქოსოციალური პარადიგმა, ანუ ამ ფაქტორების ერთობლიობა და აი რისკ ფაქტორებში მაგათაც რა შედის, ვის ემართება უფრო ხშირად ობსესიურ კომპულსიური აშლილობა. ობსესიურ კომპულსიური აშლილობა ხშირად ემართებათ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ძალიან ძალიან ესეთ მომთხოვნდები საკუთარი თავის მიმართ, ყოველთვის მიდრეკილები ცოტა პერფექციონისტები და პერფექციონისტები ხო, ახლა პერფექციონიზმი კი და ცალკე თემა არის, ამასთან დიდი დისკუსია მქონდა ამასთან პროფილებით. პერფექციონიზმი რა არის? ზედმეტად მომთხოვნები რო არიან თავის საკუთარი თავის მიმართ, აი არაფერს რო არ პატიობენ, ასე ვთქვათ, საკუთარ თავს და ისეთი
აი წესრიგი რო იყო ძალიან ძალიან ზე უწესრიგობა რომ მათთვის კატასტროფა არის და ტრაგედია არის. ნუ ამას რასაკვირველია თავისი შინაგანი მიზეზი აქვს, ამას თავისი ფსიქოლოგიური გადამუშავება აქვს, აი ამ ეგ დამოკიდებულება საერთო ცხოვრებისადმი და შეიძლება უფრო ხშირად ეს იგი შეიძლება რაღაცაზე თქვათ რაღაცა პრობლემა გაამწვავოს რაღაცა მოვლენამ რომელიც შემდგომ სიმბოლურად გამოიხატება ამ რიტუალებში და ამ აკვიატებულ სიშებში, რა თქმა უნდა. ეს ძირითადად ძალიან ხშირად ბავშვებს მაგალითად რაქთ, ეს ობსესიური კომპულსიური არსებობის დროს რაქთ ხოლმე, ან დაბინძურების შიში აქვთ ხოლმე, ან რაღაცა იმის შიში აქვთ, რომ ვთქვათ ახლობელი დაიღუპება, ან რაღაცა ცუდი მოვა, რომ მაგან თუ რაღაც არ გააკეთა, რაღაცა ცუდი შეიძლება მოუვიდეს. ეს მაგიური აზროვნება არის, ესეთი რომ განცდა არის იმისი, რომ ის აკონტროლებს ყველაფერს, გეტო, ეს აკონტროლებს. ხო, ანუ ჭიქა თუ ისე არ დავდე როგორც ისა, შეიძლება რაღაცა მოხდეს, ხო? ხო, შეიძლება რაღაც მოხდეს, რა თქმა უნდა, მე თუ რაღაცა რიტუალი არ ჩავატარე, შეიძლება რაღაცა მოხდეს. ეს ფაქტობრივად თავის თავზე იღებს რაღაცა ბევრი რაღაცის გაკონტროლებას, ხო, ცოტა იყოს ზედმეტ ფუნქციას იღებს თავის თავზე. Ну, ამას აქვს თავისი, რა თქმა უნდა, თავისი ის იგი შინაგანი ფსიქოლოგიური მექანიზმი, თავისი ღმარწმენა შეხედულებები, რაც აქვს საკუთარ თავზე და ცხოვრებაზე და რა თქმა უნდა, ამის კორიგირება არის ხოლმე საჭირო და ხდება ხოლმე ამის კორიგირება და საკმაოდ წარმატებულადაც შეიძლება ამის დაძლევა ყოველთვის და ძალიან ხშირად ამ ობსესიურ კომპულსიურ არსებობას თან ახლავს ასევე დეპრესიული არსებობაც, რა თქმა უნდა, და აფერი გასაკვირი ამაში არ არის და საერთოდ ზოგადად მედიკამენტოზური მკურნალობა ფსიქოთერაპიასთან ერთად საკმაოდ კარგ შედეგს იძლევა, ისე რომ არაფერი ფატალური და კატასტროფული ამაში არ არის. ასე რომ ნუ დაკარგავთ ცხოვრების ხარისხს და მემდეთ პროფესიონალებს და ნამდვილად ნამდვილად ცხოვრების ხარისხი მე ძალიან ქვეითდება ამ ობსესიური კომპულსიური არსებობის დროს. Ну აი ძალიან სასტიკად შეიძლება დაქვეითდეს ცხოვრების ხარისხი და ნუ ადამიანი შეიძლება სასოწარკვეთამდეც მივიდეს, როდესაც ძიმე ფორმებზე გვაქვს საუბარი, მაგრამ ნუ ეს არ არის ისეთი რამ ესე ვთქვათ ისგან თავის დაღწევაც შეუძლებელი იყოს. ну ეს ალბათ მაქვს აკვიატებული ფიქრები, ხშირად გონია რომ ცუდად ვარ და რაღაც უნდა დამემართო სამის. შემდეგ დიდყურადღებას უთმობ, ნერვიულობ, მართლაც ცუდად ხდები. ძალიან არ მინდა მედიკამენტების მიღება. აი ამით ძალიან ბევრი მთავრდება აი ამ ხო ძალიან არ მინდა. ამაზე უკვე ვისაუბრეთ, ხო? არა, რა თქმა უნდა, არის უნდა დაიწყონ ფსიქოთერაპიით, რა თქმა უნდა, კვალიფიციურ სპეციალისტს უნდა მიმართონ და თუ რაღაცა პერიოდის მერე აი არ კმარა ამ ფსიქოთერაპიულმა ჩარევამ არ ესე იგი არ გამოიღო შედეგი? არ გამოიღო შედეგი, მე რა თქმა უნდა მედიკამენტოზური ჩარევა არაჩვეულებრივად მოქმედებს და არაფერი არ მიჩუოდოს და მოკიდებულება არ ხდება ხოლმე. ო არა, მე ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც უკვე ნუ ალბათ მე რაც ვიცნობ, მას მე აი ესეთ პრეპარატებს იღებენ და არიან წარმატებულია ერთი მაგალითად იმდენად წარმატებული მეგობარი მყავს აგერ გვერდით ქვეყანაში, რომ ბევრ შეშურდება და ნუ აი მაუნდა. ნუ ზეის ამ იმენტროს ჭირდება, ისევე როგორ თქვა, ვიღაცა ჭირდება. ჭირდება ნუ რაღაცა დანაკლის აღწევა. ხო, რაღაცა ან რაღაცა ნეიროტრანსმიტერ უნდა დაწესოს. ხო, არა. ხო, ეს რა თქმა უნდა, ეს ის იქიდან გამოვარდნილი სტიგმა ალბათ მაინც ჩვენთან უფრო მეტად იყო, ხა ფსიქიატრია. მე მახსოვს ჯერ ერთი სადამსჯელო ფუნქციაც ჰქონდა თავის დროზე და ფსიქიატრიაში კაიფულიც კეთდებოდა საბჭოთა კავშირის დროს, იქ ჯარიდან ათავისუფლებდნენ და ათასი რაღაცა ცუდი რაღაცა ხდებოდა და პარალელურად რაღაცა ნდობაც არისო ალბათ. მიუხედავად იმისა, მე ძალიან საინტერესო წლების მანძილზე სწორედ აი საბჭოთა კავშირის დროს აი მე როცა ვთქვათ სწავლობდი მედისტიკში და მე რომ დიდი ხანი რომ 95 წლამდე 95 წელს მივიღეს მიმონი რომ საფლიო ასოციაციაში გარიცხულები ვიყავით, ხო? საფლიო ასოციაციაში და სადამსჯელო ფსიქიატრია არსებობდა საკავშირო. ხო, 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 ძალიან ფანტასტიკი და ეს მენტალობა სხვათაშორის ეს მენტალობა ძალიან ცივი მენტალობა არის, ეს ძალიან სტილი საშიში მენტალობა არის. ძალიან, ძალიან. ძალიან და ამის მე მაქვს სამწუხაროდ ამის მაგალითები, როდესაც სწორედ აი შიშის გამო და იმ სტიგმის გამო, რომ როგორ უნდა წავიყვანო მე ფსიქიატრთან ჩემი შვილი, მე ხდებოდა ძალიან სერიოზული პრობლემები და სანამ თვითონ არ წააწყდებოდნენ ამ პრობლემებს და აღმოჩნდებოდა აღმოჩნდა კიდე ზომი იყვანეს და მეორე დღეს ადამიანი ჩადგა ნორმაში აბსოლუტურად
Ара, ара, ესეთი აი დამოვიდა მას, მე მეგონა რომ უკვე ის აი ამ დონეზე ეს დაძლეული იყო სტიგმა, მაგრამ ნუ ისეთ იმას შევეჩეხე ჩვენ ახლობელთან დაკავშირებით, ნუ ისე იგი ისე იგი მშობლები კატეგორიული წინააღმდეგი იყვნენ. Ну ამ დროს ადამიანი იყო ძალიან მწვავე ფსიქოზური მდგომარეობაში, ძალიან მძიმე მდგომარეობაში, სოციალურ საშიშ თავისთავისაც და სხვისთვისაც და აი ბოლომდე კატეგორიულად უარზე იყვნენ, რომ აი ამტკიცებდნენ, რომ არაფერი არ სჭირს. Არა, შეურაცხყოფად აცივებენ, რომ როგორ ჩემ შულს როგორ შეიძლება რომ თქვა, შულს ახლობელს რა ფსიქიატრია. შეიძლება შეურაცხყოფადაც როცა არ იღებენ, რაღაცა აი უარყოფაში არიან და არ შეუძლიათ ამის მიღება, რომ ეს ადამიანი შეიძლება თქვა ცუდად იყოს და შეიძლება ფსიქიატრის დახმარება სჭირდებოდეს. Ანუ მე კიდე სულ იმას ვამბობი, ხა კბილი რომ მткиვა, მე მივიდივარ სტომატოლოგთან, კუჭი რომ ამткиდება, მივიდივარ გასტროენტეროლოგთან და ანალოგიური რამ არის, ეს არის ჩვენი თავრობა და ყველაფერი აქ აგვაკ და ამას უნდა მივაქციოთ, მე აქედან მოდის სხვა შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცა. ეხლა ესეთი დემენციის გამომწვევს შესაძლო მიზეზებზე თემა რა იცი, აი ეგეთი ადამიანის მოვლის და მზრუნველობის თემა იყო ძალიან საინტერესო. შეხოთ ეს რამდენიმე სპეციალისტთან რო გააკეთო, აი ეს ამაზე დიალოგი ძალიან კარგი იქნებოდა, იცი? იმიტომ რომ ეს ძალიან სერიოზული თემა, ძალიან მკივნეული და მძიმე თემა არის, თვითონ ეგეთი ავადმყოფის მოვლა. ეგეთი ავადმყოფის მოვლა, პატრონობა და აი ძალიან ეთიკურ პრობლემასთან არის დაკავშირებული. აი როცა ადამიანს მაგალითად უჭირდა ძალიან ცუდტონად ითვლება, რომ თქვა და საქმე სპეციალიზებულ დაწესებულებაში მოთავსება მას. სპეციალიზებული დაწესებულებები არ არის ჩვენთან მაგაშია საქმე, წესიერად მიხედონ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ აი იყოს ისეთი როგორც სანატორიუმის ტიპის, ნუ ხა ძვირადღირებული არა თქმა უნდა და რამდენიმე არის ჩვენთან. ყოველ შემთხვევაში ერთი ვიცი ნამდვილად კარგია ძალიან და სადაც აი მაქსიმალურად უვლიან ეგეთ პაციენტებს. აი მართლა ღირსება არ შეიძლება, მისე ღირსეულ მოვლაზე არის ლაპარაკი, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ღირსების არ შემოხვის თემას. სწორედ აი ეგეთი მომენტის დროს ყველაზე მეტად შეხოთშვის მაგისი ეშინიათ ხოლმე, რომდესაც და სწორედაც ეშინიათ რა თქმა უნდა და ეს საკითხი არის ძალიან ისეთი დაუმუშავებელი აქ საკითხი და უჭირს ამაზე ლაპარაკი, როგორი უნდა იყოს თქვათ აი დემენტური ადამიანის, დემენციის მქონე ადამიანის მოვლა პატრონობა. კიდე არის ასეთი შეკითხვა, გამარჯობა პატრონობასო, დეპრესია, გადავლახე დამჩაშ ფოთვები და შიშები, მაგაზე თუ გააჟღერებთ და მადლობელი დაგჩებითო და დეპრესია არის საკმაოდ ისეთი ძალიან ისეთი სენსიტივ თემა არის დეპრესია, ძალიან ზოგასკი ამ საკითხზე მუშაობა და ძალიან ბევრს მუშაობ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ძალიან ხშირად, როდესაც გონიათ, ну, შეიძლება შეფოთვა დარჩა, მაგრამ ეს ძალიან ამალგამირებული არის ხოლმე ხშირად ერთმანეთს შეიძლება მდგომარეობები და რატომ გონია იმ ადამიანს, რომ დეპრესია უკვე აულაგდა და შეიძლება არა აქ ბოლომდე ალაგებული ეს. ხო, მეც ეგ ვიფიქრე პირველ იმდენ, რომ ხო, ანუ არ არის ბოლომდე ამკურნალები მაგის თქმა. და უნდა გააგზავნოს მკურნალობა სასახად შემილი. ხო, ეს დავძლი ახლა არა აქვს მას ნათქვამი, მკურნალობი დაძლია თუ თავის თავად დაძლია გონია, მაგრამ თუ შფოთვები და შიშები დარჩა ნაკლებადაა მორიცხული, რომ არ ფაქტია, რომ არ არის მისი ასლობა დაძლეული და ისე რომ აუცილებლად უნდა მიმართოს სპეციალისტს. ხო, აი ძალიან ბევრი ის წელს ობსესიურ კომპულსიურ ვიტამინების და მინერალების დეფიციტის როლი ფსიქიატრიულ დაავადებებში, ეს საინტერესოა. ვიტამინების და დეფიციტის, მინერალების დეფიციტის როლი ფსიქიატრულ დაავადებებში, ზოგადად სომატურ მდგომარეობას არა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფსიქიკური კარგად ყოფნისთვის, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფსიქიკური კარგად ყოფნისთვის, განუყოფელი არის ერთმანეთთან ეს ფიზიკა. ხო, ჯანმრთელ სხეულში ჯანმრთელი სულია, ზოგადად ხშირად არის ხოლმე, ხა მაგალითად თუ ვთქვათ შეუმჩნეველი არის ხოლმე რაღაცა, ხა როდესაც დეფიციტი არის, რაღაც სერიოზული დეფიციტი არის, მაგალითად იქ სომატური ჯანმრთელობის მხრივ აუცილებლად იქნება რაღაცა გამოვლინება, რაც ბუნებრივი აისახება ფსიქიკურ კარგად ყოფნაზე, რა თქმა უნდა. ხო, ასე რომ ყველაფერი ბალანსირებული უნდა იყოს. ბალანსირებული უნდა იყოს. ჰიპერვიტამინოზიც არ ვარ გადა. არა, როდესაც არის ახლა ფსიქიატრიული, თქვათ ესე იგი, როდესაც ვთქვათ ფსიქიატრიდან, როდესაც მოდის პაციენტი ფსიქიატრისთან, ყოველთვის ხდება ხოლმე გარკვეული აუცილებელი, თქვათ სომატური გამოკვლევაც, რა თქმა უნდა. ეგ ჩვეულებრივი რუტინული ამბავი არის. შეიძლება მაგალითად მე რუტინული გამოკვლევის დროს გაირკვას, რომ იმას
კიდე რაღაცა სხვა სახის გამოკვლევაც სჭირდება ხოლმე, რა თქმა უნდა. ეს ერთი დიფერენციალური დიაგნოსტიკის თემაც არის, ეს სხვათა შორის დიფერენციალური დიაგნოსტიკის თემა ჩემოდის, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული მდგომარეობა, როდესაც ადამიანს ჰქონია რომ დეპრესია აქვს, თუნდაც არის, შეიძლება თუნდაც სომატური მდგომარეობით იყოს გამოწვეული. ეს ერთი საკითხია, რომ სომატური მდგომარეობის დროს ადამიანი ისედაც არ არის ემოციურად კარგად, მაგრამ არ სერიოზულად, აი რაღაცა გარკვეული ესეთი გამოვლინებები შეიძლება სომატური მდგომარეობითაც იყოს განპირობებული, ისე რომ ესეთი სერიოზული საკითხია, რომ კომპლექსური გამოკვლევა არის ხოლმე საჭირო მაგდროს. ლითიუმის დეფიციტიდან გამომდინარე დარღვევები და მკურნალობა. ახლა ლითიუმის დეფიციტი, ახლა ეს არის ძალიან გადაღებული თემა. ჩვენ გავიზომოთ, ყოველას გვექნება ძალიან დაბალი ლითიუმი. ძალიან დაბალი ლითიუმი და ამ ბოლო დროს არსებობს ძალიან ცუდი ტენდენცია შეინიშნება, რომ ვინათორა ლითიუმი დაბალი თუ გაქვს, ესე იგი აუცილებლად უნდა დალიო ეს ლითიუმი. მე სადღაც ამცდა ეტყობა ეს ტენდენცია, რომ მე არ გამიგია რა. არა, ასე იგი, ხო? ბოლო დროს არის, თუმცა ლითიუმი არის უებარი პრეპარატი, რიგ შემთხვევაში უებარი პრეპარატი არის და ძალიან ისე ეფექტური არის ხმარებაში და ძალიან საჭიროც არის ხოლმე. განსაკუთრებით როცა ის კი ადამიანმა მას განისაზღვრება, რა თქმა უნდა, მისი კლინიკური მდგომარეობით. პირველ რიგში, თორე ლითიუმის დაბალი დოზის, მაგრამ პირველ რიგში ლითიუმის შემოწმება იმისთვის არის პირველ რიგში საჭირო, რომ უფრო ნორმაზე მეტი არ იყოს. მაზე მეტი არ იყოს, იმიტომ რომ ხო, ეხა გამახსენდა Motherland რო არის სერიალი, აი ის გოიღებს ლითიუმს მუდმივად, ხო? ის ბიპოლარული აფექტური არსებობს. პერიმედიცინს და ხიდათ ის იყო ლითიუმის გარდა კიდე სხვა სხვა პრეპარატსაც იღებს, სხვა სხვა. რა, ძირითადად აქცენტი რაღაც ლითიუმი. და საკმარისია, რომ არ მიიღოს ეს ლითიუმი, რომ ძიმე მდგომარეობაში ვარდება, ხო, არა და როგორი როგორი ეფექტური და როგორი ესეთი მაგარი არის, ხო? ეს ხო, 6 სეზონის განმავლობაში ფაქტიურად დასავსებს აკეთებს. ხო, ეს კიდე ერთი ისა, სხვა შორის პლუსი იმაში, რომ ეს ნაშლობა, თუ ეს დამკურნალები არის, სულებით არ უნდა იყოს ხელის შემცვლელი ადამიანის ფუნქციონირებისთვის. ხო, მარინა, კიდევ ერთი ასეთი კითხვა. ანტიდეპრესანტის დაბალ დოზას ვიღებ, წლებია ვეღარ ვანებებ თავს, ძალიან მივეჩვია და მშველის აღარ მაქვს აკვიატებული ფიქრები და მაინტერესებს ბავში თუ მეყოლება მამაკაცი წერს სხვათა შორის ჯანმრთელი ხომ არის მოქმედებს მომავალში მაღაზიაზე ასევე ჩემ ჯანმრთელობაზე სხვა ყველანაირად ჯანმრთელი ცხოვრებით ცხოვრობ არაფერ ცუდ ნივთიერებებს არ ვიკარები ვარჯიშობ მადლობა არა ხა თუ კარგად გზნობს თავს ამ მედიკამენტის ფონზე რა თქმა უნდა სწორშვება რომ სვამს და აგრძელებს და სვამს რა თქმა უნდა მთავარია კარგად ყოფდა და ჯანმრთელობა რა თქმა უნდა შვილი რატო არ უნდა ეყოლოს ეს შვილოსნობასთან არის არაფერი კავშირში აბსოლუტურად არაფერი კავშირში არ არის ეს შვილოსნობასთან მისი მედიკამენტების მიღება ეს შეფასა კითხე თქო ქალი რო იღებდეს ორსულობის დროს ნაყოფზე ზეპოვნების თვალსაზრისი პირველ ტრიმესტრში მაშინ შეფასა კითხე იქნებოდა და ამ ადამიანს არავითარი პრობლემა არ აქვს მაგრამ ასე რომ შეიძლება შვიდათ მიიღოთ და იცხოვროთ შვიდათ. იცხოვროთ შვიდათ. ქრონიკული დაავადებების როლი დეპრესიის ჩამოყალიბებაში, მაგალითისთვის ადამიანის ზურგის ტვინის სიმსივნის შედეგად გახდა ინვალიდი, რომელიც ერთდროს მოცეკვავე და აქტიური ცხოვრებით იყო დაკავებული, ახლა კი როგორც მიცვალებული, არანაირი ხალისი და მოტივაცია არ აქვს. ასეთ შემთხვევაში რა ხდება ადამიანის ტვირში და რა არის გამოსავალი? ნუ ხა ამ დროს ახლა რა თქმა უნდა არ არის გასაკვირი რომ ადამიანს განვითარდეს მისი სულიერი მძიმე სულიერი მდგომარეობა და აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება გარემოს მხარდაჭერას რა თქმა უნდა გარემოს მხარდაჭერას მის დამოკიდებულებას გარე სამყაროსადმი მის დამოკიდებულებას საზრისისადმი და აი ზოგადად მას ჭირდება უფრო მეტად ესეთი აი სერიოზული მხარში დგომა, სერიოზული მხარდაჭერა და თქვათ ფსიქოთერაპია, ოღონდ ფსიქოთერაპია ესეთი უფრო ეგზისტენციალური ფსიქოთერაპიას ვიტყოდი და რაც თავარია ერთი ფსიქოთერაპიის გარდა მედიკამენტი შეიძლება შევაშველოთ რასაკვირველია, როგორ არა ეს გარკვეულწილად იმოქმედეს, მაგრამ ტამპონი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არის გარემოსგან მხარდაჭერა და იმის გრძნობა რომ ეს ადამიანი არის ძალიან საჭირო და მნიშვნელობა აქვს მას ცხოვრებაში რაღაცა მნიშვნელობა და მის ცხოვრება არის მნიშვნელოვანი გამიგედეთ არ არის მარტივი საქმე ახლა მეტუმეტეს რომ ადამიანი ისეთი ცოცხალი კვედითი აქტიური იყო და მე ეგ მდგომარეობაში ჩავარდებს რა თქმა უნდა ძალიან დიდი განსაცდელია მაგრამ ნუ ახლა გეუბნებით აი სწორი მიმართულებით მუშაობა სწორი
კოლებით საუბარი და რა თქმა უნდა, თავარი იმ ადამიანმა რომ იგრძნოს მხარდაჭერა ახლობლებისგან და ის რომ არ არის არავისთვის ტვირთი, ეგ არის ძალიან ყველაზე წამყვანი მნიშვნელობის საკითხი, რა თქმა უნდა. ხო, ეს ან უცნაური კითხვა, როგორ დავიცვათ თავი ოლიგოფრენით დაავადებული ადამიანისგან? კანონმდებლობა და პოლიცია ვერ გვიცავს ჯანმრთელ ადამიანებს და იქნებ გვიჩიოს პროფესიონალმა თავდაცვის საშუალება თუ არსებობს? ხო, არ ვიცი, ძალიან უცნაური. რა გულისხმობს ახლა? ჯეთი ოლიგოფრენი სიტყვა აღარ არის ეს, ვთქვათ, ხმარებაში. დავიწყოთ იქიდან, აქ ლაპარაკობს ალბათ გონებრივად ჩამორჩენილზე. ხო, გონებრივად ჩამორჩენილ ადამიანზე, თუ მაგას სერიოზულად ლაპარაკობს ამას და არა ვთქვათ მეტაფორულად, როგორც ჩვენთან იციან ხოლმე ამ ტერმინების ხმარება, ჩვეულებრივ ხარ რანაირად უნდა დაიცვა თავის, არ არის თავისთავად აგრესიული ადამიანი იმის გამო, რომ ვთქვათ გონებრივი ჩამორჩენილობა გააჩნია და რა ვიცი, რას გულისხმობს ახლა თავის დაცვაში და კონკრეტულად რისგან გულისხმობს თავის დაცვას ახლა? შეიძლება ვთქვათ გარკვეული გონებრივი ჩამორჩენილობის ან შეფერხების განვითარების შეფერხების გონი ადამიანსაც ჰქონდეს რაღაც აგზნება, აგრესიული რეაქცია შეიძლება მოიცეს რაღაცა მიზეზის გამო, მაგრამ თავისთავად ახლა ისე რომ ეს მოდესტავს ადამიანს პოლიციაში, ხა ესეთ ადამიანს ალბათ ეგეთ ადამიანს რა? და ხო, ეხა რაღაც თავდაცვა, ხო, მეც ეს ადამიანია და შეიძლება ეკუმდებარება კანონმდებლობ რას ისო როგორ უნდა დაიცვას, რას ისო და განსაკუთრებული დაცვა შეიძლება. ხო, მე მგონი სპირიქით აქეთ ჭირდება იმას დაცვა მე მგონი ადამიანს საზოგადოებისგან. იქნებ მოსაზღვრე პიროვნების აშლილობაზე გვითხრათ რამდენიმე სიტყვა. ეს არის ხასიათის განშტოება თუ როგორც აშლილობა ისე მივიღოთ? რას გულისხმობს? ეს მოსაზღვრე პიროვნული აშლილობა არის ეგეთი დიაგნოზი, როგორც ამას უყურებ, როგორც ეს თვითონ სათაურიდან ჩანს, ეს არის პიროვნული აშლილობა, ითვლება პიროვნულ აშლილობად, ხო? გარკვეული გამოვლინებები გააჩნია, რის გამოც ისი ერთობლიობის გამოისობითაც სვამენ ამ დიაგნოზს, მაგრამ ეს ძალიან არაერთგვაროვანი დიაგნოზი არის და მაგალითად ზოგიერთი ფსიქიატრი თვლის და ზოგიერთი ბევრის თვლის, რომ ეგეთი დიაგნოზი არ არსებობს და ეს არის რაღაცა იკრებითი, ასე ვთქვათ, შეკრებილი. თუმცა გადასინჯვეში, ოფიციალურ გადასინჯვეში, რა თქმა უნდა, არის შესული როგორც კლინიკური დიაგნოზი. ეს არის პიროვნული აშლილობა, პიროვნული. აი, რასაც ქვია, ადრე ახლა მაგალითად ეძახდნენ ფსიქოპათიას, ეძახდნენ ხოლმე ადრე, მაგრამ ახლა ქვია პიროვნული აშლილობები, ხო? და ეს არის ერთ-ერთი პიროვნული აშლილობის ერთ-ერთი სახე. ერთ-ერთი სახე, რომელსაც ძალიან ხშირად სვამენ ხოლმე დიაგნოზს, როდესაც სხვა დიაგნოზს ვერ სვამენ. ეს კიდე დიაგნოსტიკის პრობლემა, ახალგაზრდებში კიდე ცალკე პრობლემაა ძალიან სერიოზული. ამაზე მოდესმე სხვა დროს ვისაუბროთ, მაგრამ ზოგადად, ხო, აბა смартფონის ყოველდღიური და ხშირი გამოყენება მუცლად მყოფ ნაყოფზე რა სახის ზიან შეიძლება ახდენდეს? ნუ ეს არ არის არჩენი თემა, არ შეიძლება ალბათ. არა, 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 მომისმინე რა შეასახელა. смартფონის ყოველდღიური გამოყენება საერთოდ смартფონებზე და гаджеტებზე ეს ცალკე თემა არის ალაპარაკო და ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არასწორი ინფორმაცია მოდის და ლამის დემონიზირებული გახდა ეს смартფონი და гаджеტები, გამიგე? დემონიზირებული გახდა ეს смартფონები და гаджеტები და ბავშვებში ეს კიდევ მშობლებისგან ხშირად ვიცი, რომ ბავშვებში ერთ-ერთ აი ვთქვათ დახმარების დამხმარე საშუალებად და აღზრდის საშუალებად იყენებენ იმას, რომ смартფონს ართმევენ. ხო, ესე იგი დიდხანს არ იყოს ამ смартფონში, რომ დამოკიდებულებას იწვევს. ნამდვილად შეკ არ არის სწორი თემა, ანუ დამოკიდებულება არის, დამოკიდებულებაზე არის ლაპარაკი, თამაშებზე დამოკიდებულებაზე არის ხოლმე ლაპარაკი და არა უშუალოდ смартფონზე. და ნუ რა ვიცი, ახლა ოსულობის დროს რატო უნდა იმოქმედოს ახლა ბავშვის ნაყოფზე, მაგრამ გამოსხივების ეშინია, ესე ძალიან თუ ისე ახლა ირგვლივაც ხო ხმარობენ თვითონ ამრავი ადამიანი. გასაცრელი, მაგრამ მე მაინც ეჭვი მაქვს, რომ აქ ლაპარაკი, მაინც ეს იგი გამოძახილი არის იმისი, რომ აი ჩვენთან смартფონები და гаджеტები ძალიან დემონიზირებული არის და სინამდვილეში ეგრე არ უნდა იყოს საქმე, იმიტომ რომ ძალიან განსხვავებულად არის საქმე, პირიქით ძალიან გამოიყენება თანამედროვე ზუსტად ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხებში, ისეთი სხვადასხვა აპლიკაციები და смартფონები და гаджеტებზე არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, აქცენტი გაკეთებული ზუსტად ისე, რომ და გასავარი ამ აპლიკაციებს სერიოზული სამედიცინო, რა თქმა უნდა, სამედიცინო აკეთებენ და ხო,
რა თქმა უნდა, რომ სწორედ smartphone და gadget-ით ახლა ზედმეტობა და გადაჭარბება ახლა არაფერში არ ვარ გასაკვირველია, მაგრამ ახლა იმის ლაპარაკი რომ ახლა smartphone-ი რაღაცას გავნებს, ნუ ეს ცოტა და შეთქმულების თეორიისკენ მივდივართ, ხო? ბილაცრო ვთქვა, არასწორია. არა, შეთქმულების თეორიისკენ არა, ეს უბრალოდ არასწორი, ბევრი არასწორი ინფორმაცია მოდის, დამახინჯებულად მოდის ხოლმე. ბევრი ინფორმაცია ადამიანი რამეს იტყვის ხოლმე, smartphone-ზე მახსოვს, ესე იგი smartphone-ზე gadget-ებზე მახსოვს. იყო ესე იგი ლაპარაკი, ну, ძირთადად ეს აუდიოთან მიმართებაში იყო, სხვა შუს ლაპარაკი, რომ აი, როდესაც ახლა ბავშვი სულ smartphone-ზე არის, სულ screen-ზე არის მიჩერებული, ეგ არ არის კარგი, იმიტომ რომ არ არის კარგი, რატო არ არის კარგი? იმიტომ რომ მას თქვა აკლდება განვითარების სხვა საშუალებები, ну მაგალითად ტაქტილური შეხედვა, ტაქტილური შეხება, ვიზუალური, ну მოკეთ გარემოსთან ურთიერთობა აკლია, გარემოსთან ურთიერთობა აკლია, არასრულყოფილი გამოდის და ამიტომაც ეს იგი იყო ნათქვამი, რომ ცოტა მოვერიდოთ ამ smartphone-ს და ცოტა სხვა რაღაცეებითაც დავაკავოთ ბავშვი და ну ესე იგი ეს იმას არნიშნავს, გამოთქმაც არსებობს ესეთი, რომ თუ არ გინდათ რომ smartphone-ზე იყოს ვინმე მიჯაჭვი, smartphone-ზე ცოტა უფრო საინტერესო იყავით, ხო? და ახლა თუ რა, თუ ვერაფრით ვერ ჩაუნაცვლებთ, თქვა ბავშვის შემეცნებითი ინტერესი და აქტივობა, მაშინ ის მიქნე იქნება მიჯაჭვული smartphone-ზე და screen-ზე, აბა რა იქნება? აბა რა სიზა რა უნდა ქნას, ხო? კიდევ ერთი კითხვა, მარინა, ესეთი, ნუ გამარჯობა. ყველაზე მეტი საუბარი ალბათ პრევენციაზე იქნება საჭირო. ნუ მოკლედ ძალიან დიდი პოსტია და მოკლედ იმასვიზა. ანუ როგორ გამსაზღვრო სტრესის დოზები, რომ არც ცხოვრებისა და არც საქმეს არ ჩამოშორდე და არც მენტალური პრობლემები წინაშე დავდგეო. ამ თემის გაგრძელება, პანიკური შეტევები სტრესის ფონზე, რასაც უყურებ მოსახლეობის დიდ ნაწილს აქვს გავსი და სულ მეშინიაო, რომ მეც დამემართებაო. ანუ უკვე შეიძლება აქვს, რომ შეიძლება პანიკური შეტევების დაემართოს და ეს მე ვფიქრობ ნახან უკვე შეიძლება აქვს ამისი, მე ვფიქრობ ახლა ეს პანიკური შეტევები და მსგავსი ნევროზული რეგისტრის აღშლილობები არ ვითარდება ეგრეთ საერთ ადგილზე და ძალიან ხშირად ამას ძალიან დიდი კონტრიბუცია შეაქვს ამაში. არა ერთადერთი მიზეზი, მაგრამ ძალიან დიდი კონტრიბუტორი არის ამაში, ფსიქოგენური ფაქტორის. როგორც ჩანს ის ადამიანს, ახლა ვინც ამ შეკითხვას სვამს, გრძნობს რაღაც ზედმეტ შფოთვის მოახლოებას, გრძნობს რაღაცა გარკვეულ დისკომფორტს და უკვე რახან ის გრძნობს და უკვე ამის ეშინია, ჯობია, მე მგონი ფიქრობ, ჯობია მიმართოს სპეციალისტ ფსიქოთერაპევტს და გაესაუბროს თავის საკითხებზე, რომ უფრო ღრმად ჩაწუდეს და გაიაზროს რა აწუხებს და როგორ აწუხებს, იმიტომ რომ ახლა ეს გადადებით არ გადადის ნამდვილად, ახლა რო უყურებ ეს ხებს რა აქ ახლა ბევრს აქ პანიკური აღშლილობა, ეს არნიშნავს რომ ავტომატურად ჩვენს დაგემართება, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც ჩანს იგი ბევრს ფიქრობს ამაზე და მისი ფიქრები აქეთკენ მიედინება და გრძნობს რომ რაღაცა არ არის კარგ კომფორტში და უნდა რომ და რაღაცა მეტი სიმშვიდე და მეტი წონასწორობა პოვოს საკუთარ თავში და ამისთვის ნამდვილად ღირს რომ იმართოს სპეციალისტს. ანუ ჩანასახშივე მოვაქოს ამ რახან უკვე ამაზე, რახან უკვე ამისი ეშინია, რახან უკვე ამ საკითხზე ფოტოებს, ეს არ იქნება ზედმეტი, ნამდვილად არ იქნება ზედმეტი ფოტოშოპის. ამის გააზრება და ამაზე ფიქრი როგორ ჩანს რაღაცა აწუხებს მაინც ჩინაგანად და ახლა გამახსენდა მე ჩემი ახალგაზრდობის ერთი მომენტი. მოკლედ მისაღებ გამოცდების წინ ხდება ეს ამბავი მამაჩემმა და მამაჩემის მეგობარმა, რომელიც იყო ფსიქიატრი, სურაბჩიკოვანი შეიძლება გაგიგია, რომელიც სხვათაშორის მუშაობდა ფსიქიურად დაავადებული ადამიანების ხელოვნების ნუ დიახ. ეს საინტერესო ნახატები და ის ქონდა საფში და კი ბატონო. და რომ მანქანით მივიდიოდით ერთ-ერთ ადამიანთან შეესახვედრათ. მე მგონი მაშინ გახსოვს შენ კომისიის წევრები უნდა ქცოდნო და ნუ მოკლედ როგორც. და სადღაც ადგილიც კი მახსოვს. სად დამეწყო, დამიბუჟდა ხელები, ამიჩქარდა გული, მეგონა სადღაცა მივდივარ, ნუ მოკლედ ხდები, რაღაცი შიში, ესე იგი არაფერი გაუცნობიერებელი, მაგრამ მერებელი ახლა ზოგადად იყოს ფოთვითი სიტუაცია, ყველა შფოთავს, ყველა ნერვიულობს, წინ მისაღები გამოცდები, ნუ ოჯახისთვის იმასავით იყო, მეხის დაცემასავით იყო. ხო, ნუ ეს ჩვენ დროს მითუმეტეს გახსოვს. რა იყო ახლა ეს? რაღაც საშინელება ხდებოდა. ხო, საშინელება ხდებოდა, განსასწრების წინაშე რო დგას ფელი ოჯახი, ხო, ეგეთი რამე იყო მერე. ხო, ხო და
მაშინ იყო ესეთი, არ ვიცი, მოკლედ ამ კაცმა დამიდგინა იქვე ადგილზე, რომ შენ ეს არო ვეგეტონევროზია. ეხლა არ ვიცი, არსებობს ასეთი დიაგნოზი. არა, ვეგეტონევროზი ეხლა ეგეთი დიაგნოზი აღასვამენ, ვეგეტონევროზი აღასვამენ. აქ უბრალოდ ვეგეტატიური ლაბილობა იყო, შფოთვის შემოტევა იყო, ასე იყო, შფოთვის შემოტევა იყო და შესაბამისად ეხლა შფოთვის დროს არის წამყვანი, სწორედ ვეგეტატიური ნერვული სისტემიდან გამოწვეული რეაქციები, გამპირობებული რეაქციები, რომ არაფერი გასაკვირი არ ამ დიაგნოზში და ხა არაფერი გასაკვირი არ იყო. მაშინ სვამდნენ კი ვეგეტონევროზის დიაგნოზს და სისხლძარღვოვანი დისტონიის დიაგნოზს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს იყო გამპირობებული შფოთვით რასაკვირველია. ხო, ნუ აი იმიტომ რომ მე ეს მახსოვს ახლა დიდხანს არ გაგრძელებულა, მაგრამ საშინელი შეგრძნებაა მართლა და ნუ ხოლობს მე ვიცი და ну ай срули кошмари იყო რა რომ ახსენდა იმის მე არ გამქონია მართალი თამა მაგრამ აღმოს ხო მაგრამ აი ეს მახსოვს უბრალოდ აი ძაამძიმე ადგილიც გახსოვდა იყო კი აბარა ხო ეს ძალიან რთული გამოცდილება იყო ჩემ ცხოვრებაში ასე მარნა ჩვენ ახლა როგორც ცხოველების მოყვარულები და ნუ ჩემი შვილები და შვილიშვილები ცხოველებთან ერთად გაიზარდნენ ყოველთვის ყავდა ეხა სამწუხაროდ აქ არ მაქვს ამის საშუალება ცოტა რთული აქ ცხოველის ყოლა აი ურთიერთობა ვთქვათ ჩემი თვათ პატარა შვილიშვილი რომელიც ახლა 2 წლის არის მე მაუგლის ვეძახი იმიტომ რომ იზრდება ზუსტად 12 ძაღლის და 6 კატის თუ 7 კატის გარემოცვაში ხო ну мучრება მათ პირში რა თქმა უნდა ეს ყველა რო იძახის აი ბეწვი გადაეყლაფება და მე რაღაცა დაემართება თუ ზუსტად გადასარევი ჯამთელი ბავშია იმათენაზე ლაპარაკობს მოკლედ აი რამე კორელაცია თუ არის თქვა აი ბავშვის ცხოველებთან ურთიერთობასა და შემდგომ მათ განვითარებას საერთოდ არის კი არის ის იგი ნაშრომები როგორ არის ამ ბოლოს ძალიან ისე წავიდა სხვა თქვენ პროექტის კონდა დაწერილი მე და ჩემ ცხოველთან მოყვარულებს რამდენიმეს საკმაოდ სერიოზული პროექტი გვინდა კიდე შევიტანოთ ამერიკის საელჩოში სხვა თქვენ აი სწორედ ამ ნუ პოპულარიზაციასთან დაკავშირებით ახლა ამაზე ლაპარაკს არ შეუდგები ვცდილობ უბრალოდ და იყო ეს იგი იქ state of the art ეს იგი ზა მდგომარეობა არის ამასთან დაკავშირებით და დანამდვილებითი არის ისეთი კვლევები რომლებიც ასაბუთებენ რომ ჯერცი ადამიანის კარგად ყოფნის განცდაზე ძალიან მოქმედა ძალიან კარგად მოქმედებს აქ უკვე ესეთი ემპირიული დაკვირვებების დონეზე კი არა მე კვლევებში არის უკვე დადასტურებული რომ ძალიან რეალურად კარგად მოქმედებს ადამიანის ფსიქიკაზე ცხოველის ყოლა ბავშვის განვითარებაზე იაპონელებს ჰქონდათ ეს კვლევა რომ აი საკმაოდ კარგად მოქმედებს მათ განვითარებაზე და ну, ეს იგი მე კიდე უფრო მეტი კვლევები დაიდება ამასთან დაკავშირებით და მე ძალიან მივესალმები საერთოდ ბავშვების და ცხოველების ურთიერთქმედებას. ახლა მოგეხსენება, იცი ახლა ამერიკაში არის შემოტრე პეტ თერაპია არის და ჩვენთანაც რო შემოიტანო ძალიან კარგი იქნება. ახლა ზაღლები და კატები თუ აგზალეს, ახლა რა ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმედი არ აგზალანე და ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ძალიან სასიკეთო ესე გავლენა აქ ამას თუნდაც ემოციური განვითარების თვალსაზრისით და სხვა ყველაფერს თავი დავამებოთ ბავშვი ბევრ ამას ეჩვევა ძალიან ემპათიას ეჩვევა პასუხისმგებლობას ეჩვევა მე სულ ვამბობ ჩემს ვიდეოებში ზოგჯერ როცა თემას ეხება ხოლმე რომ არ შეიძლება ადამიანი ბავშვი რომელიც იზრდებოდა ცხოველებთან ერთად და უყვარდა ცხოველები მან შემდეგ რამე ცუდი გააკეთოს ან ბოროტი იყოს ან ესე ნუ შეიძლება ეს ჩემი ისეთი გულუბრყვილო ეს არის მაგრამ მაინც მგონია რომ შენ თვითონ არის ასე ემპათიის გზნობა და არა ძალიან ავითარებს რა თქმა უნდა ძალიან ავითარებს მე არერთ ინტერვიუ მაქვს ფოთშოს მიცემული ამ ცხოველებთან დაკავშირებით ზუსტად და იმ თუჩი ეს კონტრარგუმენტი არის აი მაგალითად ჰიტლერსაც ხო უყვარდა ძაღლები პუტინსაც ხო უყვარს ძაღლი და საინტერესო ხო ო არა, საინტერესო. ო, მაგრამ ფოტოს მე მაგალითად არ მიყვირს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი არსება, რომელსაც უპირობოდ უყვარს ადამიანი და რომელსაც ის უპირობოდ ენდობა და ამდენად დიდი შვება იქნება ეგეთი დიქტატორი და ეგეთი ძიმი ადამიანისთვისაც, რა თქმა უნდა, მაგის ჯერა მე. საინტერესო ფენომენია თავისთავად. საინტერესო ფენომენია, მაგრამ სახე შემილია იმის თქმა, რომ ვისაც აი არ უყვარს ცხოველები და სადისტურად ექცევა, ну არის ახლა პირდაპირ კრიტერიუმებში და შედის სასტიკი მოპოვება ცხოველებისა და ეს უკვე ძალიან სერიოზული დაფიქრების საბაბს იძლევა რა თქმა უნდა. მარინა, აი მაგ თემიდან მინდა გადავიდე იმ თემაზე, რომელიც რომლის მომსწრეებს ჩვენ ბოლო წლებში არა მხოლოდ
შარშან და წელს და შარშან წინ და წინა წლებში ძალიან ხშირად გადავაწყდით სამწუხაროდ. ეს არის ესეთი არამოტივირებული აგრესიები, რომლებსაც იჩენს, თქვათ, მოდი პირდაპირ თქვათ, პოლიცია, მაგალითად მშვიდობიანი მომიტინგეებისადმი. და შემდეგ არგუმენტად მოწინააღმდეგეებს მოყავთ, რომ აი საფრანგეთში, გერმანიაში იქაც არ ბევენ, კი აქ იყო საერთაშორისო დიდი სამიტი გაბაზა, ხო, და ჩამოთვლით მემარცხენეობა თუ ისადმე არსებობდა ევროპაში და მოაწყვეს საშინელება. წვავდნენ მანქანებს, ამტრევდნენ და ანგრევდნენ სახლებს, უკიდებდნენ და რა თქმა უნდა ჯარი შემოვიდა და იმან დაამშვიდა ძლივს. მსგავსი რამ ჩვენთან არ მომხდარა, ხო? აბსოლუტურად არამოტივირებულად ქალებს, ბავშვებს, ახალგაზრდებს ზოგი დამიზნებით თოფსეს რო და ზოგი თავპირსულე წავდა ადამიანის ხალხია საერთოდ. ეს არის თქვა სპეციალურად შერჩეული, შემდეგ გამოზრდილი თუ ნუ არ ვიცი ახლა, ასე ვქო, ბევრი მიზეზი და ბევრი მოტივი შეიძლება იყოს ასეთი ქცევების. ერთი მიზეზი და მოტივი არ არის ხოლმე ეგეთი ქცევები. შეიძლება რაღაც ანგარებაც იყოს, ასე ყოველთვის თავი დავალება შეიძლება. რა უნდა უნდა გადა. არა, შეიძლება იმის აზრიც იყოს, რომ აი რასაც აკეთებ, სწორს, კარგათა, კარგ საქმეს აკეთებ მაგალითად. ეგ შეიძლება იყოს, ნუ გამოურიცხავთ ამას. ეგ იშვიათად უფრო, მაგრამ შეიძლება რომ ჯეროდეთ, რომელსაც ჯეროდეთ ადამიანებს. ისე რომ არაფერ მრავალი, ესე იგი, მრავალი სხვა მიზეზი შეიძლება იყოს, მაგრამ ეს ძალიან ცეთი რთული თემა არის საკმაოდ. თემა ალბათ ხო ეს. ეს ძალიან და რთული თემა არის, რასაკვირველია. სასახად ამაზე პასუხი არ არის რასაკვირველია, მაგრამ ძალიან რთული და თემა არის ნამდვილად. რაზე გავლენას ახდენს ჩვენს ყურადღებაზე სოციალური ქსელები? ბოლო დროს სულ უფრო მეტ ადამიანს უჭირს ერთ რამეზე კონცენტრირება და კონტექსტის აღქმა. საქმე იმაშია, რომ ხა სოციალურ ქსელს ხა ძალიან ბევრ რამეს აბრალებენ და ხა მე მგონი სულ სოციალური ქსელის ბრალი არ უნდა იყოს ეს ყველაფერი, როდესაც ადამიანს ყურადღება გაფანტული აქვს. აი წარმოვიდგინოთ, რომ სოციალური ქსელი არ იყოს. ან რაღაცა თქვა ინტერნეტში რაიმე სხვა საინტერესო მომენტი არ იყოს. აი გავიხსენოთ, ვასო, ჩვენი ბავშვობის და სიყმის პერიოდი გავიხსენოთ. აი მაშინ რა იყო? მაშინ ხო არ იყო სოციალური ქსელი, იყო გაზეთები თუ გახსოვს, ხო? თუმცა რავინ არ კითხულობდა. არა, როგორ არავინ არ კითხულობდა, ყველა სულ ძირითადი პრეტენზია არ გახსოვს რაზე იყო, რომ გაზეთში არის ჩაფლული და არავინ და არაფერი არ აინტერესებს. გააჩნია გაზეთზე ჟურნალს, ხო? ჩვენ მაგას ხან აღებათ აინტერესებს და საბჭოთა გაზეთები ჩვენ. არა, ჩვენ თაობას კი არა, ჩვენ მშობლების თაობას. ხო, მშობლებს კი. ჩვენ მშობლებს სულ გაზეთში არ იყვნენ ჩაფლულები? სულ გაზეთში იყვნენ ჩაფლულები და ჩვენ თაობაზე კიდე ჩივილი და ძირითადი საწუხარი იყო თუ გახსოვს, მთელი დღე ეს ყურსასმენები აქვს და ამ რაღაცა ბრახუნს უსმენს და ნუ მოკლედ სულ გამოშტერდა და არაფერი სხვა არ აინტერესებს, არ გახსოვს ეს საწუხარი. ხო, სულ პერმანენტულად ეგ იყო სხვათაშორის და სულ ძალიან ცივი გაუთავებელი დისკუსიების თემა იყო, მაგრამ ჩვენ პოზიციაზე იყო გაზეთი, რომ გაზეთში ეგ მარი მოდის სახში და გაზეთში ჩაფლობ, ჩარგავს თავს და მეც არაფერი ბეტი არაფერი არაინტერესებს. ნუ მე მედიტაციური იყო, დასვენება იყო, მოსვენება იყო, ყველაფრისგან განრიდება იყო ამ გაზეთში, თან ისეთ რამეს კითხულობდა, რაც მისთვის არ იყო რთული სულად აღსაქმელი, ხო? ხო, არა, კიდევ უამრავ რაღაცას ვიგებთ, ეხლა მე მაგალითად ყველა ინფორმაციული საშუალებაა, რა თქმა უნდა, იგივე ბავშვისთვისაც, რომ არც მე ხოლმე ესე უაპელაციოთ ამ ტელეფონს. კომუნიკაციის საშუალება არის, ინფორმაციის საშუალება არის. ეხლა მე მაგალითად სოციალურ ქსელში უამრავი საინტერესო საიტი და ჟურნალი მაქვს გამოწერილი და ძირითადად იქ ძალიან ბევრი ინფორმაციას ვიღებ, ძალიან საინტერესო, სასარგებლო და საჭიროს, ისე რომ მაინც მე სოციალურ ქსელში ძალიან ადვილი ეს კომუნიკაცია, როგორი ადვილი გახდა, რაც არ უნდა თქვა, რომ ვირტუალურმა ჩაანაცვლა რეალური ურთიერთობა. ნუ ხა ჩაანაცვლაზე ვერ ვიტყვი, რომ არ იყოს ეს ვირტუალური, წარმოიდგინე, საერთოდანაირი ურთიერთობა აღარ გვექნებოდა, ხო? ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ესე რომ ამბროსო სოფლიო ხალხ, სოფლიოში გავიცანით ხალხი, ისეთი ხალხი, რომელიც ჩვენაერად ასვენებს, ჩვენიანია და არ ვიცოდით. ფაქტია საქმე და ახლა რაც ახლა პრობლემები არის, თანამედროვე ადამიანის პრობლემები არის, ახლა მოსთან სოციალურ ქსელს უნდა ვაბრალებთ. ცოტა სხვა გამომდებეძებოთ ალბათ მიზეზები. ნუ მე ხა თავიდან მაგალითად ხელოვნური ინტელექტის ათვისება რო დავიწყე, ახლა ალბათ ერთი 18 საიტი მაქვს ახლა გახსნილი ამ ჩვენს ბრაუზერში, სხვადასხვა ტიპის ხელოვნური ინტელექტის
პროგრამების თუ რა რაც ქვია. ეხლა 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 უნდა დავიწყო ზუსტად. ძალიან მეხმარება, ძალიან ბევრ რამეში. აი ვიცი კაცო, ეხლა უნდა დავიწყო ზუსტად ხელოვნური ინტელექტის ათვისება და როცა წავიკითხე მისი შესაძლებლობები, მივხვდი რომ აი ძალიან დროული არის, ასე ვთქვათ. აი ძალიან თანადროულად, ძალიან დროული არის სწორედ მისი გამოყენება, იმიტომ რომ ახლა ვეღარ ვარტავთ ამდენ დროულად, ამდენ multitask-ს, რასაც ეძახიან. ძალიან გიარჩიეთ. აი ჩემმა მეუღლემ ყოველწლიურად ამათ აქვს ეგ ბავშვების დახასიათება უნდა დაწერონ და ეს არის საშიში. ვიცი. გერმანიაში როგორია ხო ეს? ვიცი კაცო, ვიცი როგორ არა. მე მეუთხარი კაცო, მოდი დავაწერინოთ ერთ-ერთ პროგრამას, ეხლა რეკლამა რო არ გამომივიდეს იმ პროგრამას. მოდი ცადოთ მეთქი. ეს მონაცემები რა საჭირო იყო? შეიყვანა და იმან დაწერა, გააფორმა. იდეალური გააკეთა რომ მე მგონი პრემიაზე გაუშვებენ. ეხა ისეთ ზოიგნისები დაწერა. ო არა, ხო თავი სტორი მონაცემების შეყვანა და სტორი ენით ელაპარაკო რა როგორც. ხო. არის ეს რასაკვირველია, კი. ხო და არ ამგონი ამან ჩვენს იკიკაზე იმოქმედოს პირიქით განწყობა ხდება. პირიქით მე სეროტონინების გამომუშავება მიდის შემოგან. ძაც ისე მიკეთებს როგორც მე მინდა და რაღაც კარკასი იყენებს. მე მივეკუთვნები იმ კატეგორიას, ვიცაც ესეც სამეცნიერო პროგრესის არეშინი. ხო. არანაირად ვთვლი რომ ძალიანაც მივესადაგებით ხოლმე და ყოველთვის დროულია ხოლმე, როდესაც ეს შემოდის ჩვენ ცხოვრებაში. მერთა მე მგონი ცოტა ბევრი რამე იგვიანებს კიდევაც. მარინა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო გამოგვივიდა, ამას ჩვენი მაყურებლები დაწერენ. ამდენად საინტერესო იყო, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, ძალიან საჭირო ინტერვიუა, მე მგონი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთი საკითხი განვიხილეთ, ზოგადად მართალია, ძალიან სიღრმეებში არ წავსულვართ და ამიტომ მე შენ აქედანვე შეგიპირებ, რომ მომავალში ჩვენ აუცილებლად შევხვდეთ ერთმანეთს და ჩვენი მაყურებლები რაღაც კითხვებსაც გამოაგზავნიან და უფრო კონკრეტულ თქვათ იგივე მოზარდების თემაზე, რომ ვისაუბროთ უფრო კონკრეტულად, რომელიც ჩვენთვის ძალიან ახლო თემა არის, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მომავალი თაობის ჯანმრთელობის პრობლემაა, ხო? ჩვენი ამით ჩვენ არ ვამთავრებთ შენთან ურთიერთობას და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და მადლობა შენ ვასო ესეთ საინტერესო საუბრისთვის, რა თქმა უნდა. ისე რომ ძალიან მალე შევხვდებით ერთმანეთს, ისე და კვლავ საინტერესო თემებით. არ მოიწონოთ, კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.